დილამშვიდობის ყველას, ბედნიერ და წარმატებულ დღეს გისურვებთ. წარმატებაში შემოსავლებიც მიგულისხმია ჯანმრთელობასთან და ყველაფერს სხვასთან ერთად, რასაც დარწმუნებული ვარ, უსურვებთ თქვენი ოჯახის წევრებს, მოკეთეებს. ისე მტრების გვიმრავლობის მომენტ მათ გარეშე არ არის საინტერესო ცხოვრებაც და ყოველდღიურობაც. მათ ნაკლებ მტრებს გისურვებთ, მეტ გამარჯვებას, ასე რომ დავიწყეთ და შევბერეთ ჩვენი დილის საქმიანი ეთერი. რომელსაც ტრადიციულად ანალაპიაშვილთან ერთად წარმოგიდგენთ დასაწყისში, თუმცა დარწმუნებული ვარ შემდგომ როგორც წესია და რიგია გამრავლდებით ხოლმე. სიახლე ამ ამბავში გახლავთ ის, რომ თურქეთის ტრანსპორტის მინისტრის განცხადება გავრცელდა გუშინ. საუბარი არის თურქეთის მონაკვეთზე, ბაქო-თბილისის ყარსის რკინიგზა ექსპლუატაციაში შესასვლელად მზად თვის ბოლოდან იქნება. ისევე თქმით აღნიშნული სატრანსპორტო პროექტი თურქეთისთვის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანია. ვციტირებ, ეს დერეფანი მნიშვნელოვანია არა მხოლოდ თურქეთისთვის, არამედ საქართველოსთვის, აზერბაიჯანისთვის, ყაზახეთისთვის, თურქმენეთისთვის და ჩინეთისთვის. ბაქო-თბილისი ყარსის რკინიგზა აზიასა და ევროპას შორის მუდმივ სატრანსპორტო კავშირს უზრუნველყოფს. ამასთან თურქული მხარის განცხადებით, ქართულ მონაკვეთზე სამუშაოები კვლავ მიმდინარეობს და მის სრულად დასრულებას 3 თვე სჭირდება. აი თურქეთის ტერიტორიაზე მონაკვეთი მზად იქნება თვის ბოლოს. საქართველოსი კი სექტემბერში. ჩვენს მაგივრად ამბობს თურქეთის ტრანსპორტის მინისტრი ახმედ არსლანი. რკინიგზის დირექტორი, ამჯერად უკვე საქართველოსი მამუკა ბახტაძე სულ რამდენიმე დღის წინანდელი განცხადების მიხედვით კი საქართველოს პროექტის პარკლებში მატარებლის მისაღებად მზად არის. აღნიშნულ საქართველოს რკინიგზის წარმომადგენლები ჩვენ სტუდიაშიც ადასტურებდნენ და პირიქით ამბობდნენ, რომ საკმაოდ რთულად არის საქმე თურქეთის მონაკვეთთან დაკავშირებით, სადაც სამუშაოები დღემდე მიმდინარეობს. ნახოთ, დავაკვირდებით ამ თემას. აზერბაიჯანი, საქართველო და ირანი კი სარკინიგზო გადაზიდვების საკოორდინაციო სამუშაო ჯგუფს ქმნიან. ამის შესახებ აზერბაიჯანის რკინიგზა იუწყება. საინტერესოდ ვიგებთ ამბებს. აზერბაიჯანული მედიის ინფორმაციით, გადაწყვეტილება თბილისში 3 ქვეყნის ხელმძღვანელებს შორის შეხვედრაზე მიიღეს. შეხვედრის მონაწილეებმა ასევე მიიღეს გადაწყვეტილება შეიმუშაონ საკონტეინერო მარშრუტი ფოთი-ბათუმი-ასტანა, ფოთი-ბათუმი. საომავლოდ კი გაზვინი, თეირანი, ბანდარი, აბასი გაზვინის მიმართულებით. სწორად. რკინიგზის ხელმძღვანელებმა ეს გადაწყვეტილება მიიღეს, რათა საზღვაო გადაზიდვების ფასების ოპტიმიზაციის მოლაპარაკებები საზღვაო გადამზიდავებთან აწარმოონ. შეხვედრაზე ასევე განიხილეს სატვირთო გადაზიდვების საკითხი სპარსეთის ყურედან და ინდოეთიდან, აზერბაიჯანისა და საქართველოს გავლით ევროპაში. წერს როგორც გითხარით აზერბაიჯანული მედია. სხვა შორის ამავე ოპერიდან არის ჩვენი შემდეგი ინფორმაციაც, რომელიც უფრო მცირე და საშუალო მეწარმეებს დაინტერესებს. საქართველოს, თურქეთი და აზერბაიჯანი ელექტრონული ვაჭრობის პლატფორმას განავითარებენ. პროექტის განხორციელება მცირე და საშუალო ბიზნესის ხელშეწყობისთვის ხელშეკრულებით გაფორმდა. საპილოტო პროექტის ფარგლებში უკვე შესაძლებელია 3 ქვეყნის ბიზნესებმა პორტალზე SME Market განათავსონ თავიანთი პროექტები. პროექტი მცირე და საშუალო საწარმოების მსოფლიო ფორუმის World SME Forum ფარგლებში ხორციელდება. ეს დიდი ოცეულის ინიციატივის ფარგლებში გასულ წელს დაარსებულია და მისი მიზანია მცირე და საშუალო საწარმოების განვითარების ხელშეწყობა. მგონებ, კარგი შესაძლებლობაა პროექტის ბოლომდე მიყანა და მისი გამოყენება ნამდვილად ბევრს წაადგება. მით უმეტეს მცირე და საშუალო ბიზნესს ასეთი რეალური ხელშეწყობა უფრო სჭირდება, ვიდრე უსაგნო შეავათებზე საუბარი. მოდი ახლა ცოტა მსხვილ ბიზნესსაც მივხედოთ. გუშინ ჩვენი ყურადღება მიიპყრო დავით სერგეენკოს კომენტარმა. მინისტრმა ვახტანგ ბოჭორიშვილის სახელობის კლინიკის გახსნის შემდეგ ჟურნალისტებთან ისაუბრა, რომ ჯანდაცვის სამინისტრო მუშაობს კანონპროექტზე, რომლის მიხედვითაც ფარმაცევტულ კომპანიებს შესაძლოა კლინიკების და სადაზღვეო კომპანიების მართვის უფლება აღარ ჰქონდეთ. მისი ინფორმაციით, კანონმდებლობის შეცვლა ევროკავშირთან ასოცირების ერთ-ერთი ვალდებულებაა. სერგეენკოს განცხადებით, ცვლილებები მოიცავს რამდენიმე ათეულ კომპონენტს, მათ შორის იმას, რომ შეიძლება აღარ იყოს ვერტიკალური ინტეგრაცია, რაც ამ შემთხვევაში ნიშნავს, რომ კომპანიას კლინიკის და სადაზღვეო მართვის უფლება აღარ ჰქონდეს. ზუსტად ამ ფორმულირებით რამდენად დაამტკიცებს პარლამენტი ინიციატივას, როგორც კანონს, ეს უკვე ცხადია იქნება ჩვენს რჩეულებზე, ანუ დეპუტატებზე დამოკიდებული
ის რაზეც მინისტრმა ისაუბრა სამუშაო დოკუმენტის შინაარსია, რომელიც დავით სერგეენკოს განმარტებით დარგის სპეციალისტებმა, ექსპერტებმა უნდა გაატარონ შესაბამის მსჯელობაზე და ცხადია ექსპერტიზაზეც. აქ ციტირებ ბატონ მინისტრს, მე ნამდვილად ვერ დავადასტურებ, რომ ეს არის იმპერატიული პირობა, ამბობს დავით სერგეენკო. ერთმანეთს საეჭვოდ ისეთი გარემოებები ემთხვევა, როცა გამოდივარ ბანკებს ვაკრიტიკებ და უცბად გამოდიან და ამბობენ, რომ ფარმაცევტული ბაზარი უნდა დავშალოთ, დავყოთ და დავაკუცმოთ. ეს რაღაცები ერთმანეთს ძალიან ხშირად ემთხვევა და არ მინდა ვიფიქრო, რომ მე საბანკო სექტორს ვაკრიტიკებ და ეს ამით არის გამოწვეული, რომ ჩემს ბიზნესს არ ტყავენ. აი სიტყვები დეპუტატ კახა ოქრიაშვილს ეკუთვნის. პრინციპში საინტერესო დებატებს არ საგაზაფხულო სესიებზე საზაფხულო სესიებზეც და თუ საგაზაფხულო სესიებზეც მოგვაგლებენ და სანახაობებს, ჯერ საკონსტიტუციო ცვლილებების საპარლამენტო განხილვებით წინ გვაქვს, მაგრამ ამ თემასთან დაკავშირებით ალბათ მაინც საშემოდგომო სესიას უნდა დაველოდოთ, ნახოთ იქნებ იქამდე მთავრობაში შეხედულებები. გადაიხედოს კიდეც, როგორც ამას პარლამენტარი კახა ოქრიაშვილი ვარაუდობს, თუმცა ფაქტია, რომ ეს თემა განხილვის საგანი ამ ცხელ დაფულსაც იქნება. კოლექტივის კიდევ ერთი სიახლე შემოვინახე პროლოგის ბოლოს, თან ჯანდაცვის თემასაც ეხმაურება. სულ მალე თქვენივე smartphone-ით ჰაერის დაბინძურების კოეფიციენტის შემოწმება შეძლებთ. Google Maps თვითონ უახლოეს მომავალში ექნება დამატება, ეს არის ეგრეთ წოდებული ჰაერის დაბინძურების რუკა. აპლიკაციის დამატება ჯერ მხოლოდ კალიფორნიაშია, თორსტები კონკრეტულად მხოლოდ ოკლენდში მუშაობს. აი რუკაზე აღნიშნული ჰაერის დაბინძურების მაჩვენებელი, აი ეს არის Google Street View-ს ავტომობილზე დამონტაჟებული სენსორები, რომელიც რომელიც ამ შემთხვევაში განავითარეს. ძალიან მალე სხვა ლოკაციების დაემატება ოკლენდს და აი როდის ჩამოაღწევს ახლა ეს ყველაფერი. საქართველოში და როდის მოხდება ზუსტად ეს ამბავი, ამის თარიღს ნამდვილად ვერ გეტყვით, ჯერჯერობით Google Street View-ს არა გვაქვს. და ჰაერის ანუ ატმოსფეროს დაბინძურების რუკა ცოტა შედარებით შორეულ პერსპექტივად მიმაჩნია, მაგრამ არ ამგონია, რომ აქ ბევრი სამარჩიოლო გქონდეს. დანარჩენზე და გაცილებით მეტზე უკვე ანა ლაპიაშვილი შემომეხილება დილამშვიდობის. დილამშვიდობის გიორგი, Google-ის რუკაზე საქართველოს მეტად დაბინძურების მაჩვენებლების კოეფიციენტის დატანის ლოდინამდე გამოსვლად გარემოს ეროვნული სააგენტოს არსებული ინფორმაციები შეგვიძლია გამოვიყენოთ ვებგვერდზე, შეგვიძლიათ ნახოთ. ხშირი სტუმრობა, რომ მე ხშირად შეეშალოს ნიკო ნიკოლაძე და აფრედიანის კუთხე, მეც გული გამისკდეს, სამშობლოა, იქვე ცხოვრობ ფაქტობრივად. ანუ დაინტერესების შემთხვევაში შეგიძლიათ განაახლოთ ეს ინფორმაცია და ყოველ შემთხვევაში ვებგვერდი მოგაწვით რაღაც გარკვეულ ლოკაციებზე ინფორმაციებს. მართალია მთლად ყველა ქუჩა და ორღობი არ არის ამაზე მოხვედრილი ამ რუკაზე, მაგრამ უბნების მიხედვით და ქუჩების მიხედვით მიიღებთ გარკვეულ ინფორმაციას. ნუ კარგს ვერაფერს გაიგებთ, როგორც გიორგი აღნიშნა. გულის გახით თქოს არ გირჩევთ, რა ვიცი, სანამ ჰაერით მოგწამლობთ, გულს მაინც გავფრთხილდით. რამდენჯერმე აჭარბებს თითქმის ყველა ქუჩაზე და ყველა რეგიონში, სადაც კი ამ ახალი მოწყობილობით გარემოს ეროვნული დაცვის სააგენტომ გაზომა ჰაერის დაბინძურების კოეფიციენტი პრინციპში. ხო, ნუ ახლა ვერავაკის ტერიტორიას ჯამში, ან რაც ეხება იქ გასახარი ამბების შესაძლოა არ იყოს. არ ვიცი ხა ეს ვერავაკეობა როდის უნდა მოვაწყოთ, მithumetes მას შემდეგ რაც ზაზააბაშიძემ და ფლანგვის დეტექტორმა დიდუბობაზე ამბავი ატეხეს და ნახეთ ხარჯების სტრუქტურას. საკმაოდ საინტერესო ანალიზი იყო ფლანგვის დეტექტორის მიერ წარმოდგენილი, მithumetes პრობლემის გამომწვევი მიზეზი ერთდროულად იდეაში რამდენიმეა და მათ შორის გადატვირთული გზები, ავტოტრანსპორტი გამონაბოლქვი, ჩემი აზრით საკმაოდ დაბალი ხარისხის საწვავი და ევროსტანდარტებზე არ გადასვლა, რომელზეც აუცილებლად დავიწყებთ ამ ეთერშივე მუშაობას. შემიძლია ვთქვა, რომ ეს გამომართავი ავტომობილები საერთოდ პირდაპირ წამლავენ გარემოს. მოქალაქეობის ჯანმრთელობაზე ხმა ამოღებულ პოლიტიკურ სუბიექტებს კი რატომღაც ესეთი თემები სულ ავიწყდებათ და მხოლოდ ტექნიკურ დათვალიერების ამოქმედების თარიღს შენატრიან, თუმცა პრობლემა კომპლექსურია და მხოლოდ ტექ დათვალიერებით ვერ მოგვარდება და არ მოგვარდება. ცალკე პრობლემა არის სამშენებლო ნაგავი დამტვერი, რომელიც ჰაერის შემადგენლობაში დასაშვებ ნორმას კრიტიკულად აჭარბებს.
სამშენებლო წესები და მოუწესრიგებელი განაშენიანება კიდევ ერთი თემაა. თბილისის გენერალური გეგმის თბილისის მერიაში წარდგენა კიდევ ერთხელ გადაიდო. თბილისის არქიტექტურის სამსახურის ინფორმაციით მიმდინარეობს ტექნიკური საკითხების დაზუსტება და გენერალური გეგმის წარდგენა გადაიდო. თუმცა როდის წარადგენს თბილისის გენერალურ გეგმაზე მომუშავე კომპანია City ინსტიტუტი გეგმას არქიტექტურის სამსახურში ვერ აკონკრეტებენ. შესაბამისად თბილისის მერიაში მოდი ჩვენ დავაზუსტოთ. მამუკა სალუქვაძე, იგი არაერთხელ სტუმრობდა ჩვენს ეთერში City ინსტიტუტის საქართველოს დირექტორი გვერდება სატელეფონო ჩართვით. მე მას მივესალმებით. დილამშვიდობის ბატონო მამუკა. დილამშვიდობის მოგესალმებით. მადლობ თქვენი დროისთვის, რომ ესე დილადრიან გვეხიდებით საიმისოთ, რომ ჩვენს თანამოქალაქეებს, მსმენელებს და მაყურებლებს მივცეთ შესაბამისი ინფორმაცია. მეორეჯერ განხილვის გადადების მიზეზი რა გახდა თქვენი ინფორმაციით და დარწმუნებული ვარ თქვენ ერთ-ერთი პირველ წყაროხად. მოგახსენებთ, ძალიან ისეთი სამუშაო პროცესია, ასე შეიძლება ითქვას. ჩვენთვის ახლა მთავარი არ არის ალბათ აქ სამსახურისთვის, აქ დამკვეთისთვის, არც მერიისთვის და ჩვენთვის რომ უპატაკოთ, რომ აი ზუსტად ამ დროში ჩავაბარეთ და აბა მიხედეთ, რომ მთავარია გათვალისწინებული იქნას ის ალბათ რეკომენდაციები, წინადადებები, რომლებიც ახლა სამსახურებიდან წამოვიდა. მე გარკვეულ სამსახურებს გულისხმობ. მუნიციპალურ სამსახურებს ბატონო. მუნიციპალურ სამსახურებს გულისხმობ, რომლებმაც პრაქტიკულად თავიანთი დარგების მიხედვით ნახეთ ახლა ეს დოკუმენტაცია და გარკვეული ისეთი ტექნიკური ხასიათის შენიშვნებსაც ვერ დავარქმევ, შეიძლება რეკომენდაციები იყოს, რომელსაც გათვალისწინება ჭირდება და ინტეგრირება ჭირდება იმ ძალიან დიდ ნაშრომში, რომელიც ჩვენ უკვე მოვამზადეთ. თვის ბოლომდე დაახლოებით ალბათ 30 რიცხვისთვის უკვე საბოლოო სახით იქნება დასრულებული იმ სახით, რომელიც თქვა აი მუნიციპალიტეტთან მოლაპარაკებით შეიძლება რომ თქვა დავასრულოთ. ბატონო მამუკა, დაგეგმილი იყო სახალხო განხილვები ამ თემასთან დაკავშირებით და კონსულტაციების გამართვა. 2015 წლიდან დაიწყო გეგმის შემუშავება. მაშინ რა საჭიროა სახალხო განხილვები და მომავალში მსჯელობა, თუ კი ყველა ის წინადადება იქნება განხილული, რომელზეც თქვენ საუბრობთ. თვითონ ეს წინასწარ მიგიღიათ ინფორმაციები. ხომ შეიძლებოდა მერიაში გადაცემის შემდეგ დააწყებულიყო ეს განხილვები? მითით რა არის, სხვათა შორის ჩვენ უკვე 20 რიცხვიდან ალბათ ესეთი მოლაპარაკება გვაქვს, რომ დავიწყებთ ამ განხილვებს, იმიტომ რომ ეს პრაქტიკულად დამთავრებულია. თუ დოკუმენტი არ იქნება რის საფუძველზე? ბატონო? თუ დოკუმენტი არ იქნება თქვენგან უკვე წარმოდგენილი ოფიციალურად, რის საფუძველზე მოხდება განხილვები? დოკუმენტი პრაქტიკულად დასრულებული არის, აქ ახლა გაფორმებაზე ხო არ არის საქმე, აქ არის უკვე ძირითად დოკუმენტაციაზე, მზა დოკუმენტაციაზე ლაპარაკი, რომელიც უკვე პრაქტიკულად ჩასაბარებლად მზად არის, აქედან გამომდინარე დრო რო არ დაიკარგოს ახლა ტექნიკური საკითხების და დეტალების გარჩევაში ჩვენ შეგვიძლია უკვე 20 რიცხვიდან დავიწყოთ ამის საჯარო განხილვები. და ხელმისაწვდომობა როდიდან ექნება საზოგადოებას იმისთვის, რომ 20-დან განხილვებში ჩაერთოს? ბატონო? საზოგადოებას ამ დოკუმენტზე ხელმისაწვდომობის უფლება როდიდან მიეცემა იმისთვის, რომ 20-დან ჩაერთოს უკვე და საკუთარი აზრი ჰქონდეს იმაზე, რასაც ჯერ გაეცნობა სავარაუდოდ. გასაგებია, სწორედ ამაზეა საუბარი, რომ უკვე ამგვარი მოლაპარაკება არსებობს, რომ რაღაც საიტზე უკვე დაიდოს გარკვეული მერიას შეძლებს ალბათ ამის გაკეთებას, უზრუნველყოფს, საიტზე დაიდოს უკვე გარკვეული დოკუმენტაციები, რომელსაც ჩვენ საზოგადოებას გავაცნობთ აი ამ საბოლოო ნაშრომის სახით. კარგი, და ბოლოს შეკითხვა ბატონო მამუკა, არის შემდეგი, რომ ჩვენ დაგვჭირს დაბეჭდილება არც თუ უსაფუძვლოდ, თუმცა არ ვიცი ხა რამდენად გამოდის რომ City ინსტიტუტის საქართველოს ხელმძღვანელი რამდენად სწორი მოპასუხეა ამ თემაზე, თუმცა მოარული ხმები საიმისოთ, რომ უახლოეს დღეებში გაცხადდება მერიის ახალი შესაძლო კანდიდატი მათ შორის ქართული ოცნების მხრიდან მიღმა ელენე ხოშტარიასი, ალეკო ელისაშვილის თუ სხვების, ვინც გეგმავენ ამ ასე ვთქვათ არჩევნებში მონაწილეობის მიღებას. ხო არ იწელება ეს პროცესი იმის გამო, რომ ბარემ მოხდეს ახალი დედაქალაქის თავის მათ შორის ტანისაც გვჭირდება ყველაფერი ერთად არჩევა, საიმისოთ, რომ მან გააგრძელოს ღია დებატები და მსჯელობა საზოგადოებასთან ერთ-ერთ ყველაზე მთავარ პროექტზე, რაზეც თქვენ უკვე რამდენიმე წელიწადია მუშაობთ. მე არ ვფიქრობ ასე, იმიტომ რომ ეს პირდაპირ კავშირში ერთმანეთთან ნამდვილად არ არის, ყოველ შემთხვევაში არ გამიგია. მე ესე ვფიქრობ, რომ სექტემბრისთვის ალბათ საერთოდ უნდა დასრულდეს მიღება ჩაბარების პროცესი, ანუ უნდა დამტკიცდეს საკრებულოს მიერ და ახალ მერს ალბათ მოუწევს
მუშაობა სხვა მხრივ განხორციელებასთან დაკავშირებით. მე ყოველ შემთხვევაში ესეთი მოდოდინი ბატონო მამუკა, თქვენ როგორც მაშინ თბილისის საქართველოს მოქალაქეს გითხავთ, თქვენი პოზიცია მაინტერესებს. უნდა დამტკიცდეს თუ არა იმ მმართველობის, იმ ხელისუფლების მიერ, ადგილობრივ ხელისუფლებას გულისხმობ, რომელიც დაასრულებს თავის უფლება-მოვალეობის განხორციელებას სულ რამდენიმე თვეში. ჩვენ ხომ არ ვიცით, ვის გამოუცხადებენ ნდობას თბილისელები მომავალ არჩევნებზე. ანუ ეს გეგმა უნდა დახვდეს თუ არა მომავალ ხელისუფლებას მერიაში და საკრებულოში. იცით რა არის ეს პოლიტიკური საკითხებია, რასაც თქვენ თქვენი როგორც მოქალაქის პოზიცია მაინტერესებს ამ ჩემი შემთხვევაში. როგორც მოქალაქის პოზიცია ამგვარი შეიძლება იყოს, რომ იცით რა, ვინც აიღო პასუხისმგებლობა მიწათსარგებლობის გენერალური გეგმის შექმნაზე, მე ვფიქრობ, რომ მანვე უნდა აიღოს პასუხისმგებლობა მის დამტკიცებასთან დაკავშირებით და ეს ძალიან ლოგიკურად მიმაჩნია. მადლობა ბატონო მამუკა, მადლობა თქვენ დროისთვის. ინფორმაციით, რომელიც მამუკა სალოქვაძემ ტელეფონით მოგვაწოდა, იგი გახლავთ თბილისის City საქართველოს ჯგუფის ხელმძღვანელი, რომელიც მუშაობს დედაქალაქის გენერალურ გეგმაზე, ჩემო ბატონო. სავარაუდოდ თვის ბოლოს რამდენიმე გზის გადადებული ასე ვთქვათ დოკუმენტის განხილვა დაიწყება უკვე, ხოლო სექტემბერში არსებული საკრებულო შეძლებს მის დამტკიცებას. დოკუმენტზე მუშაობა ჯერ კიდევ 2015 წელს დაიწყო, ჩვენს მაყურებელს მოეხსენება, ეს არ არის გადადების პირველი პრეცედენტი. გენერალური გეგმა კი დედაქალაქში არეგულირებს გამწვანების, ტრანსპორტის, მშენებლობების, ურბანისტიკის უამრავ თემას, ეს არის ფაქტიურად კონსტიტუციასთან, ქალაქის კონსტიტუციასთან მიახლოებული დოკუმენტი, რომელიც უმნიშვნელოვანესია და მე მოხარული ვიქნები თუ ჩვენი ეჭვები არ გამართლდება იმასთან დაკავშირებით, რომ მოლოდინი არის ასე ვთქვათ ახალი არჩეული მერისა და მხოლოდ ამის გამო ხდება გადადება. მერიაში დოკუმენტის წარდგენის შემდეგ მისი ასე ვთქვათ საჯარო განხილვებიც უნდა დაიწყოს, შემდეგ კი დედაქალაქის საკრებულო უნდა დაამტკიცოს, როგორც ეს ბატონო გულუბრყოდ შეგვიძლია ვფიქროთ, რომ მმართველმა გუნდმა დაამთხვია წინა საარჩევნო პერიოდს ეს თემა იმისათვის, რომ აქტუალური ყოფილიყო მათი პოზიციები და ის გეგმა, რომელზეც ახლა ვსაუბრობდით, იმისთვის, რომ მათ შორის თბილისელებს ჰქონდეთ მუდმივად სალაპარაკო ის სიახლეები ან დადგენილი წესები, რომელიც ძალაში უნდა შევიდოს. სხვათა შორის თბილისის მერობის ყველაზე რეალური კანდიდატი სახელმწიფო გუნდიდან კახაკალაძე ჯერ დედაქალაქის პრობლემებზე არ საუბრობს, დაუღნიშნოთ ეს, მაგრამ სწორხაზოვნად აფიქსირებს პოზიციას მიწის გასხვისებასთან დაკავშირებულ საკითხებზე და ის ამბობს, რომ სრულად მთავრობის პოზიციაა, რომ სასოფლო სამეურნეო მიწების გასხვისება უცხო ქვეყნის მოქალაქეებზე არ უნდა მოხდეს. მისი თქმით, ამ საკითხზე საუბარი იყო მუხრანში გამართულ შეხვედრაზე პრემიერის, პარლამენტის თავმჯდომარის, აღმასრულებელი და საკანონმდებლო ხელისუფლების აზრი კი ყველასი ერთმანეთს ემთხვა, აი ესე ერთიანად და ერთნაირად ფიქრობენ ყველანი, როგორც კახაკალაძე ამბობს. უმრავლესობის ბოლო შეხვედრაზე მუხრანში პრემიერ-მინისტრმა კიდევ ერთხელ ისაუბრა ამ საკითხზე და არის ერთიანი მიდგომა და თანხმობა, რომ ჩაიწეროს კონსტიტუციაში, რომ სასოფლო სამეურნეო მიწების გასხვისება არ უნდა მოხდეს უცხო ქვეყნის მოქალაქეზე, ამბობს კახაკალაძე. რაც შეეხება მერობის საკითხს, ის აღნიშნავს, რომ ეს საკითხი პოლიცსაბჭოზე გადაწყდება. რაც შეეხება კანდიდატურას, ამასთან დაკავშირებით გუნდში განხილვა დაიწყო, თუმცა ჩვენ დაველოდოთ საბოლოო გადაწყვეტილებას, მას აქვს თავისი პროცედურები, იქნება პოლიცსაბჭო და გუნდის ლიდერი პრემიერ-მინისტრი თვითონ გამოაცხადებს გადაწყვეტილებას. ამ კომენტარამდე რამდენიმე საათი ადრე, სხვათა შორის იმავე პოლიცსაბჭოს წევრებმა ფაქტობრივად ღიად დაადასტურეს მედიასთან, რომ ენერგეტიკის მოქმედი მინისტრი დავით ნარმანიას შემცვლელის კანდიდატად განიხილება. თავად დავით ნარმანია უკვე რამდენიმე დღე ამბობს, რომ მის შესახებ და მის პერსპექტივებზე ბევრი მსჯელობა იქნება და იყო დასახელებული აუდიტის სამსახურის ხელმძღვანელის თანამდებობა, სადაც ის გადაინაცვლებს. ხო, არა, კიდეც სიურპრიზები დაანონსდა. თითქოს სიურპრიზები გვაკლდეს ყოველდღიურობაში. არ გვინდა ეგეთი სიურპრიზები. იყავით თანამიმდევრული, სხვათა შორის კარგი იქნება თუ გენერალურ გეგმაზე დედაქალაქის, რომელიც თავის დროზეც არსებობდა, უბრალოდ დროც და ავლიც გაუვიდა. იქნება საჯარო მსჯელობა, ამაში ჩაერთვებიან პროფესიონალები, ჩაერთვებიან ურბანისტები, ჩაერთვებიან გამოცდილი სფერო სპეციალისტები და არა წინა საარჩევნო კამპანიაში ჩაბმული თქვა. სხვა შორის ჩაერთვებიან ისინი, ვინც სულ რაღაც 5-7 თვეში შესაძლებელია
რომ გახდნენ საქართველოს დედაქალაქის არჩეული ხელმძღვანელები. მნიშვნელობა არ აქვს და მიმართება ამ დოკუმენტს ექნება შემდეგი, რომ ეს არის დოკუმენტი, რომელიც უმაღლესი კონსენსუსით შედგა და მნიშვნელობა არ აქვს, ვინ იქნება დედაქალაქის მერი. იგი მიყვება ამ არსებულ წესებს და მხოლოდ გააუმჯობესებს მას, რადგან თქმა იმისი, რომ ქალაქი რომელიც უნდა ვითარდებოდეს, შეიძლება იყოს რაღაცა ერთი კონკრეტული ლეგიტიმაციის ამარა, არ შეიძლება, იგი ვითარდება მას მუდმივად დახვეწა სჭირდება, თუმცა მე ვისურვებდი დოკუმენტს, რომელიც მიღებულია რამდენიმე წლის წინ და იმას მხოლოდ ხვეწს და არ ვცვლით პოლიტიკური გემოვნებების შესაბამისად. წელიწადში თუ 8 წელიწადში. სექტემბრის ბოლოს გავიხსენოთ ეს საუბარი, რამდენად იქნება თემატური თუ პოლიტიკური საჯილდოობა? ხო, იმიტომ რომ მამუკამ სალუქვაძე მეხლა დაადასტურა, რომ სავარაუდოდ თვის ბოლოს 20-დან იქნება ეს რაღაცა კითხვებს მოხსნეს. გულისხმობ ახალ შესაძლო ლიდერშიპთან დაკავშირებით. არა, მე მხოლოდ იმის გადახედვას გულისხმობდი, ეს იქნება თემატური განხილვები თუ პოლიტიკური დებატისთვის საჯილდოო ქცეული დოკუმენტი. არა აქ დამეჭირა. რა ვიცი, მგონია რომ შეიძლება ავწდეთ კიდეც იმ თავარ საკითხს, რომელიც წინასაარჩევნოდ შესაძლოა. მაგრამ ერთს რასაც ვერავინ ავწდებით დღეს შემდეგი 3 საათის განმავლობაში ეს არის საქმენი დილა, მისი სტუმრები და სუპერ საინტერესო თემები, რომელიც გარდა აი ამ დასაწყისისა და ჩვენი პროლოგისა, თქვენ მოისმენთ შემდეგი 3 საათის განმავლობაში. მოდი ერთად ვნახოთ დღევანდელი საქმენი დილას ანონსი. 1654 წლის 7 ივნისს 22 წლის ასაკში ტახტზე ავიდა მეფე მზედწოდებული მონარქი ლუი მე-14. ის საფრანგეთისა და ნავარიის მეფეთა 715 წლამდე იწოდებოდა. მონარქი 50 წლის განმავლობაში მართავდა საფრანგეთს ფრანგი დიდებულებისა და პარლამენტის ჩარევისა და რჩევების გარეშე. ლუი მე-14-ს არ უყვარდა პარიზი. ეს ქალაქი 1648-1659 წლების აჯანყებას აგონებდა. ამიტომ პარიზიდან 17 კილომეტრის მოშორებით სასახლეებისა და ბაღების ქალაქი ვერსალი აგო და ქვეყანას აქედან მართავდა. ლუი მე-14-ის სამმართველოს დროს შეიქმნა ახალი საკანონმდებლო და საგადასახადო სისტემა. საფრანგეთში გაიხსნა ახალი საწარმოები და გაიზარდა ვაჭრობა სხვა ქვეყნებიდან. ლუი მე-14-ის ეპოქამ განსაკუთრებული კვალი ფრანგულ კულტურასა და ხელოვნებაზე დატოვა. 1859 წლის 7 ივნისს გერმანელმა მეცნიერმა ჰოლენდერმა ოფიციალურად წარადგინა საკუთარი შრომა ჯილიხის გამომწვევი ბაქტერიის აღმოჩენის შესახებ. ჯილიხი ანუ ციმბირის წყლული ცხოველებისა და ადამიანის მწვავე ბაქტერიული დაავადება, რომელსაც იწვევს ჯილიხის ბაცილა. ადამიანის დაზიანება ხდება დაავადებულ ცხოველებთან კონტაქტის საშუალებით, ზოგჯერ კი ასეთი ცხოველების ხორცის საკვებად გამოყენების შემთხვევაში. 1905 წლის 7 ივნისს ნორვეგიამ შვედეთისაგან დამოუკიდებლობა გამოაცხადა. ამ მოვლენისკენ ნორვეგიელები ჯერ კიდევ საუკუნით ადრეთ გამდნენ ნაბიჯებს. ნორვეგიელთა დამოუკიდებლობისადმი ლტოლვა განსაკუთრებულად მაშინ გამძაფრდა, როდესაც ცნობილი გახდა, რომ შვედეთის მეფემ 1814 წელს დანიის მეფე აიძულა ნორვეგიამ მისთვის დაეთმო. ეს 7 ივნისის კალენდრის კოლაჟი იყო, მემოპატიეთ არათანამიმდევრულობისთვის, ესე გავფერადდი უცბად. გაფერადების მიზეზი დაახლოებით 30 წამში, მანამდე მოდი ვნახოთ რა არის საინტერესო დღევანდელ საქმიან დილაში სტუმრები და თემები. 7 ივნისის საქმიანად დაწყებისათვის დილიდან ზრუნავენ. არასამთავრობო ორგანიზაცია ქართულ-გერმანული თანამეგობრობის თანამშრომლები სოფიო კვანტალიანი და ანა გიორგაძე. ნინო ზამბახიძე საქართველოს ფერმერთა ასოციაციის თავმჯდომარე, ნანა მეზვრიშვილის ფერმას ესტუმრება, ანა მიქაძე ჩიკვაიძესთან საქართველოს ყველის მწარმოებელთა ასოციაციის თავმჯდომარესთან ერთად. გვესტუმრება კახა სეფაშვილი აიპლუსის გენერალური მენეჯერი და გვანცა ჩქარეული, აიპლუსის აღმასრულებელი მენეჯერი. საქმიან დილაში ვსტუმრობს საბა ჯიშიაშვილი, გალფის საოპერაციო დირექტორი. დილა უნდა იყოს საქმიანი და რა თქმა უნდა ტევ პირველზე. ხო, ეჭვი მაქვს, რომ გალფი გახსნის სეზონს ხარისხზე, საწვავის ხარისხზე საუბართან დაკავშირებით. ფაქტია, რომ მათთან ერთად ჩვენ ამ თემას საკმაოდ სერიოზულად ავწევთ. მნიშვნელოვანია, ყველანი ვზრუნავდეთ ამ ხარისხზე, მით უმეტეს გალფმა ძალიან მაზანდა აიღო, არც მეტი, არც ნაკლები, ყველაზე მაღალშემოსავლიანი ქართველი სპორტსმენი, ჩვენი საამაყო კაპიტანი ზაზა მოქმედის კაპიტანი ზაზა ფაჩულია იქნება გალფის სახე. ამაზე სულ მალე Forbes-ი საუბრებს, Forbes უფრო დეტალურად ხვალ მიმოიხილავთ.
მაგრამ აი რა არის დღევანდელი სიახლეები, კიდევ რა სიახლეებს დაგვიმატებს ანა ლაპიაშვილი და იმედი ამიხსნის კიდეც რატო არ ესეთი მე მგონი გოგენის დღეს გოგენის იუბილეა გიორგი შესაბამისად გვაქვს პატივი ჩვენს მაყურებლებს თავიდან ცოტა დავიბენი რომ მეთქი რა არის ჩემს გარშემო თუმცა ეხლა მოვხდი ეს გოგენია ნამდვილადია მისი რამდენიმე ნამუშევარი იყოს დღეს ფონად იმედია ფერები და შესაბამისი გარემოები რომ დილა იყოს საქმიანი რა თქმა უნდა შემოსავლიანი დღის განმავლობაში და ამისთვის კი ინფორმაცია საჭირო ინფორმაცია ბიზნესის და ეკონომიკის სიახლეების შესახებ რომელსაც სულ რამდენიმე წამში მოისმენთ ფინანსთა მინისტრის მოადგილე 6 თვეში ბიუჯეტის შემოსულობების 104%-ით შესრულებას პროგნოზირებს გიორგი კაკაურიძე ამბობს, რომ შეფერხება არ არსებობს. უფრო მეტიც, დაგეგმილთან შედარებით მაღალი ტენდენცია საგადასახადო შემოსავლების 5 თვის შესრულების მიხედვით. ნაერთ ბიუჯეტში საგადასახადო შემოსავლების 6 თვის გეგმით განსაზღვრული 4.505.000 ლარიდან 5 თვეში შემოსული თანხა შეადგენს 3.887.000 ლარს 86.3%-ით. შესრულებული საგადასახადო შემოსავლების პირველი კვარტლის გეგმა გადაჭარბებით როგორც ნაერთ ბიუჯეტში, ასევე სახელმწიფო ბიუჯეტში აქაც გადაჭარბება გვაქვს. ფინანსთა მინისტრის მოადგილის განცხადებით, ივნისის თვეში მოსალოდნელია დაახლოებით 800 მილიონ ლარამდე იყოს თანხის მობილიზება, რის გათვალისწინებითაც 6 თვის შესრულება იქნება გეგმის 104%-ზე მეტი. იგივე ტენდენცია სახელმწიფო ბიუჯეტის საგადასახადო შემოსავლების შესრულების მიმართულების ნაწილშიც და ამ ტენდენციიდან გამომდინარე 6 თვის გეგმის შესრულება სახელმწიფო ბიუჯეტში 104%-ზე მეტი იქნება. გადაჭარბებით შესრულების მოლოდინი არა მხოლოდ საგადასახადო შემოსავლებთან დაკავშირებით არის. ფინანსთა მინისტრის მოადგილე ასევე ამბობს, რომ გადაჭარბებით შესრულდება მთლიანად სახელმწიფო ბიუჯეტში დაგეგმილი შემოსავლები, ასევე არაფინანსური აქტივების კლების მუხლით დაგეგმილი შემოსავლებიც. ის ასევე აღნიშნავს, რომ გასული თვეებისგან განსხვავებით ივნისში დაგეგმილია მსოფლიო ბანკისგან ბიუჯეტის მხარდამჭერი კრედიტის მიღება, რომლის პირველი ტრანშის მისაღებადაც საჭირო სარატიფიკაციო დოკუმენტი წარდგენილი არის საქართველოს პარლამენტში და მომდევნო სასესიო კვირაში განიხილება. დოკუმენტის რატიფიცირების შემდეგ კი მოხდება დაახლოებით 47.2 მილიონი ევროს ჩამორიცხვა. საქართველოს მაკროეკონომიკურ მდგომარეობას მიმდინარე და დაგეგმილ რეფორმებზე საუბარ შეეხებოდა მთავარი თემა პირველ ვიცე-პრემიერსა და საერთაშორისო საავტო ფონდის აღმასრულებელ დირექტორს შორის გამართულ შეხვედრაზე, რომელიც საქართველოში სამუშაო ვიზიტით იმყოფება. ამ ვიზიტის ფარგლებში საავტო ფონდის აღმასრულებელი დირექტორი ქვეყნის აღმასრულებელი ხელისუფლების და ეროვნული ბანკის წევრებთან მართავ შეხვედრებს. პირველმა ვიცე-პრემიერმა კი განსაკუთრებული ყურადღება შეხვედრაზე მიმდინარე და დაგეგმილ რეფორმებზე და ქვეყანაში არსებულ მაკროეკონომიკურ ტენდენციებზე გაამახვილა. ფინანსთა სამინისტროს მიერ გავრცელებული ინფორმაციის თანახმად მთავრობის 4 პუნქტიანი გეგმის შესახებ საუბრისას შეხვედრაზე დადებითად შეფასდა ის ფაქტი, რომ საერთაშორისო სავალუტო ფონდის მიერ საქართველოსთან დაწყებული ახალი პროგრამა ამ გეგმის პრიორიტეტზეა დაფუძნებული, რაც ფონდის მხრიდან საქართველოს მთავრობის ეკონომიკური პოლიტიკის დობის დადასტურებაა. თურქეთის ტრანსპორტის მინისტრის განცხადებით, თურქეთის მონაკვეთზე ბაქო-თბილისი-ყარსის რკინიგზა ექსპლუატაციაში შესასვლელად მზად თვის ბოლოდან იქნება და აღნიშნავს, რომ ეს სატრანსპორტო პროექტი თურქეთისათვის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანია. ეს დერეფანი მნიშვნელოვანია არა მხოლოდ თურქეთისთვის, არამედ საქართველოსთვის, აზერბაიჯანისთვის, ყაზახეთისთვის, თურქმენეთისთვის და ჩინეთისთვის. ბაქო-თბილისი-ყარსის რკინიგზა აზიასა და ევროპას შორის მუდმივ სატრანსპორტო კავშირს უზრუნველყოფს, ამბობს ის. ამასთან თურქული მხარის განცხადებით, ქართულ მონაკვეთზე მუშაობები კვლავ მიმდინარეობს და მის დასრულებას 3 თვე დასჭირდება. საზოგადოებრივ ტრანსპორტში კი სამგზავრო ბარათების გარდა სხვადასხვა ბანკის პლასტიკური ბარათების გამოყენება ხდება შესაძლებელი. ამასთან დაკავშირებით ინფორმაცია თბილისის მერმა თავად გაავრცელა. დავით ნარმანი ამბობს, რომ სხვადასხვა ბანკის პლასტიკური ბარათით მგზავრობის საფასურის გადახდის საშუალება ტურისტებისთვის და ადგილობრივი მოსახლეობისათვის უფრო კომფორტული იქნება.
გუდვილის კრედიტორთა კრების მოწვევის გადაწყვეტილება სააპელაციო სასამართლოში მესამედ გასაჩივრდა. თბილისის საქალაქო სასამართლომ კრედიტორთა რიგგარეშე კრების მოწვევის გადაწყვეტილება 2 ივნის დააკმაყოფილა და ის გუშინ უნდა გამართულიყო. კრედიტორთა კომიტეტის თავმჯდომარე საქმის კურსთან ამბობს, რომ პირველი ინსტანცია იწვევს კრედიტორთა კრებას, შემდგომ გუდვილი მას ასაჩივრებს, ხოლო სააპელაციოში კი აუქმებენ. საქართველოში ყველაზე მეტად Samsung-ის მიერ წარმოებული მობილური აპარატებია გავრცელებული და ის მთლიანი მომხმარებლების 28.1%-ს იკავებს. კომუნიკაციების მარეგულირებელი ეროვნული კომისიის ანგარიშის თანახმად მას მოსდევს Microsoft Nokia, მას მომხმარებლების 25.1% ფლობს, რაც შეეხება Apple-ს, ის მომხმარებლების 9.2%-ს აქვს. ხოლო Huawei-ის მომხმარებელი კი საქართველოში 7.7%-ია. შემდეგ მას მოყვება უკვე Lenovo 4.8%-ით, დანარჩენ წარმოებლებს ჯამში ბაზრის 20%-მდე უკავიათ. Wi-Fi ტექნოლოგიით მომსახურების მიმღები აბონენტების რაოდენობამ 2016 წლის ბოლოს 100,000 აბონენტს მიაღწია, რაც 2015 წლის ბოლოსთან შედარებით 42.2%-ით მეტია. ამასთან, როგორც აღმოჩნდა, საქართველოში მაღალსიჩქარიანი ინტერნეტ პაკეტით, რომელიც წამში 30 მეგაბაიტს შეადგენს, ოჯახების მხოლოდ 9% სარგებლობს, უმეტესობა 26%-დან ან 2-დან 10 მეგაბაიტამდე სიჩქარის ინტერნეტს მოიხმარს. Ნამდვილ დღის წესრიგსაც გადავხედოთ 10 საათზე სასტუმრო ბილტმორ თბილისში მსოფლიო საბაჟო ორგანიზაციის საინფორმაციო ტექნოლოგიების კონფერენცია და გამოფენა დაგეგმილი და მას საქართველოს პირველი ვიცე-პრემიერი დიმიტრი ხუმსიშვილი დაესწრება. 10 საათსა და 45 წუთზე კი სასტუმრო რედისონ ბლუ ივერიაში ევროპულ და ევროატლანტიკურ სტრუქტურებში ინტეგრაციის საკითხებში სახელმწიფო მინისტრი ვიქტორ დოლიძე კონფერენციას სამართლებრივი დაახლოების პარადიგმა ევროკავშირ საქართველოს შორის ასოცირების შესახებ შეთანხმების ფონზე გახსნის. 11 საათზე საგამოფენო ცენტრ ექსპო ჯორჯიას მესამე პავილიონში ღვინის და ალკოჰოლური სასმელების საიუბილეო მეათე საერთაშორისო გამოფენის ექსპო ჯორჯია 2017 შესახებ გაიმართება პრესკონფერენცია, რომელსაც ღვინის ეროვნული სააგენტოს თავმჯდომარე გიორგი სამანიშვილი და ექსპო ჯორჯიას პროდუქტების განვითარების დეპარტამენტის უფროსი გამართავენ. 11 საათზე კი კულინარიის აკადემიაში ევროკავშირის წევრი ქვეყნების ელჩებისათვის კულინარიული შოუ შეფმზარეული ელჩები შედგება. შვედეთის, ლიტვის, ბულგარეთის, იტალიის და სლოვაკეთის ელჩები თავად მოამზადებენ თავიანთ ნაციონალურ კერძებს. 11 საათზე განათლების მეცნიერებისა და კულტურის, სპორტისა და ახალგაზრდულ საქმეთა კომიტეტის გაერთიანებული სხდომა ჩანიშნული. ასევე 11 საათზე თავდაცვისა და უშიშროების კომიტეტის სხდომა ჩატარდება. 12 საათზე კი ფონდ ღია საზოგადოება საქართველოს ოფისში გაიმართება არასამთავრობო ორგანიზაციების შეხვედრა პროფესიულ კავშირებთან, ბიზნეს ასოციაციასთან, ადვოკატებთან და სხვა სამოქალაქო აქტივისტებთან. ასევე 12 საათზე ჯანმრთელობის დაცვის და სოციალურ საკითხთა კომიტეტის წევრები შეიკრიბებიან და 15 საათზე აგრარულ საკითხთა გარემოს დაცვის და ბუნებრივი რესურსების კომიტეტის სხდომაა ჩანიშნული. ასეთი არის დღევანდელი დღის წესრიგი და ყველა ინფორმაცია, რომელიც საქმიანი ადამიანებისთვის არის საჭირო, აუცილებლად საქმის კურსის ეთერში იქნება თავმოყრილი დღეს ზუსტად 15 საათზე და საღამოს 22 საათსა და 30 წუთზე, ამიტომ უნდა იყოთ ტევ პირველზე და გვიყუროთ. ახლა კი სულ რამდენიმე წამში უნდა გავიგოთ ვალუტის კურსი. პოლ გოგენის ილუსტრაციების ილუსტრირებულ ფონზე რა თქმა უნდა ლარიც გამყარდებოდა, ასეც მოხდა ლარი დოლარის მიმართ თითქმის 2 თეთრით გამყარდა. დოლარის ოფიციალური ღირებულება არც მეტი არც ნაკლები 2 ლარი და 40 თეთრი გახდა. კარგი პოზიციონირება აქვს ეროვნულ ვალუტას ევროსთან მიმართებაშიც. აქაც თითქმის 2 თეთრიანი სხვაობაა გუშინდელ კურსთან შედარებით. 1 ევროს ფასი 2 ლარი და 2.70. ოკეი, ესე იყოს. დავამრგვალებ შედარებით 2 ლარი და 70 თეთრია.
საერთო ჯამში ლარმა გუშინდელი ბანკთაშორისი ვაჭრობის შედეგად მხოლოდ ორი ვალუტის მიმართ დათმო პოზიციები, რომ იცოდეთ, ეს არის იაპონური იენი და ახალზელანდიური დოლარი, დანარჩენთან მიმართებაში როგორც მოგახსენეთ, გამყარდა. გადავიტანთ როგორმე ახლა ორი პოზიციის დათმობას, რაც შეეხება ძირითად გამოყენებად ვალუტებს, გირვანქა სტერლინგი 3 ლარი და 10 თეთრი, თურქული ლირა 68 თეთრი, 100 რუსული რუბლისთვის დაგჭირდებათ 4 ლარი და 25 თეთრი. და, პრინციპში ეს არის რა, ძირითადი ვალუტები ჩვენი სამეზობლოდან გამომდინარე და ყველაზე მეტად კოტირებადი. ასევე მინდა კიდევ ერთი ამბავი გითხრათ, რომ EBRD-მა, ანუ ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკმა TBC ბანკში საკუთარი წილი შეამცირა. ევროპის რეკონსტრუქციის განვითარების ბანკმა საკუთარი აქციების 30%, ანუ დაახლოებით საუბარია 1,19 მილიონ აქციაზე, იგი გაყიდა. EBRD-ის გაყიდული აქციები ბანკის საერთო აქციების 3,6% შეადგენს და აქციები ინსტიტუციონალურმა ინვესტორებმა შეიძინეს და შესაბამისად გადაინაწილეს ამერიკის შეერთებული შტატებიდან, დიდი ბრიტანეთიდან და ევროპიდან. შეგახსენებთ, რომ TBC ბანკი ლონდონის საფონდო ბირჟის FTSE 250-ში შევიდა, ამაზე ვისაუბრე რამდენიმე დღის წინ. და TBC ბანკის აქციები კი ლონდონის საფონდო ბირჟაზე 2014 წლიდან იმაჭრება. ბირჟის პრემიუმ სეგმენტში ბანკმა გასულ წელს გადაინაცვლა, ხოლო FTSE 250-ის ინდექსი მსხვილი კაპიტალიზაციის მქონე ბანკებს აერთიანებს. ეხლა ნუატეხავენ პესიმისტები, მოდი ესე ვიტყვი, დილა ადრიან მათზე სხვა შეფასების გაკეთება არ მინდა და კარგად ჩახედონ, როგორ მოქმედებს EBRD. ეს აბსოლუტურად ნორმალურია, როცა იგი კომპანიებში შედის და რამდენიმე წლის თავზე საკმაოდ მინდა გითხრათ, კარგი მოგებითაც სტოვებს კომპანიას, მით უმეტეს EBRD, რომელიც TBC ბანკში არაერთხელ განხორციელებია მსგავსი ტრანზაქციები. კიდევ ერთი ინფორმაცია მინდა დავამატო გიორგი ამ ყველაფერს მიუხედავად უბრალოდ იმის გათვალისწინებით, რომ ბიტკოინმა გუშინ საკუთარი რეკორდი კიდევ ერთხელ გააუმჯობესა და პრინციპში ყველანაირი რეკორდი მოხსნა, ოქროს ფასიც ზრდადია, ოქროს ფასმა ბოლო 7 კვირის მაქსიმუმს მიაღწია, კომექსის ოქროს ფიუჩერსი ტროას უნციაზე ამბობს, რომ $1,296 და დაახლოებით 40 ცენტია მისი ფასი, რაც 17 აპრილის შემდეგ ეს უმაღლესი ნიშნული არის. ოქროზე მოთხოვნა განსაკუთრებით მას შემდეგ არის გაზრდილი, რაც არაბული სამყაროს ქვეყნებმა კავშირი გაწყვიტეს კატართან, რომელსაც ისინი ტერორიზმის მხარდაჭერაში ადანაშაულებდნენ. ოქროს გარდა ასევე გაიზარდა მოთხოვნა ვერცხლზეც, რომელიც ტროას უნციის ფასის თანახმად დაახლოებით $17 და 62 ცენტია. გუშინ შუაღამისას ვერცხლის ფასი $17-მდე და 71 ცენტამდეც კი იყო გაზრდილი, რაც ასევე აპრილის ბოლოდან უმაღლეს მაჩვენებელს წარმოადგენს. ანალიტიკოსები აღნიშნავენ, რომ ოქროს ფასების ზრდა საფონდო სავალუტო და სასაქონლო ბაზრებზე ინვესტორების მიერ რისკებისგან თავშესაფრის ძიებამ გამოიწვია. ასეთი ძირითადი აქტივები კი სწორედ ოქროა, გერმანიის სახელმწიფო ობლიგაციები და იაპონური იენი. შესაბამისად, მათი ფასიც იზრდება. რისკ ფაქტორებს შორის არის ასევე გამწვავებული სიტუაცია სპარსეთის ყურის რეგიონში და ბრიტანეთის არჩევნები, გამოძიების ფედერალური ბიუროს ყოფილი შეფის საქმის მოსმენების სენატში. ამ ყველაფერთან დაკავშირებით უფრო ვრცლად შოთა აუცილებლად მოგვაწვდის ინფორმაციას, როდესაც 6 ძირითად საერთაშორისო ვალუტას განვიხილავთ. ახლა კი დრო არის, რომ pseudo-development-ის დახმარებით გარემოს ეროვნული სააგენტოს მიერ მოწოდებული ინფორმაცია გაგაცნოთ ამის შესახებ. გარემოს ეროვნული სააგენტოს ინფორმაციის თანახმად ამინდი საქართველოში განპირობებული იქნება ამიერკავკასიის ჩრდილო-დასავლეთიდან მოქმედი შედარებით ცივი და ნოტიო ჰაერის მასების, ასევე სამხრეთ რაიონებიდან გავრცელებული თბილი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით. შესაბამისად, მოსალოდნელია დროგამოშვებით ღრუბლიანობის მომატება და უმეტეს რაიონში ხანმოკლე წვიმბაც. აღმოსავლეთ საქართველოში კი ზოგან შესაძლოა სიტყვაც იყოს და იქროლებს დასავლეთის მიმართულების ქარი, რომელიც ზოგან ელჭექის დროს შესაძლებელია გაძლიერდეს კიდეც. დღეს შედარებით დაიკლო ტემპერატურამ
სოხუმში 22 გრადუსი იქნება და ხანმოკლე წვიმა, ისევ როგორც ბათუმსა და ქობულეთში ანალოგიურად აერის მაქსიმალური ტემპერატურა 22 გრადუსია, ნავარაუდები და ხანმოკლე წვიმა. ქუთაისშიც 28 გრადუსი იქნება და აქაც იწვიმებს, ზუგდიდში 27 გრადუსია ნავარაუდები, ისევ როგორც ოზურგეთში. ონში 25 გრადუსამდე გათბება ჰაერი და ხანმოკლე წვიმა ნავარაუდები, გორშიც იწვიმებს და 29 გრადუსი იქნება, ცხინვალში 28 გრადუსი დაფიქსირდება, მარნეულში 33 გრადუსი, ისევ როგორც რუსთავში. ახალციხეშიც იწვიმებს, დღის მეორე ნახევარში და 28 გრადუსი იქნება, ისევ როგორც ბორჯომში. ბაკურიანში შედარებით დაბალია ტემპერატურა და 23 გრადუსი დაფიქსირდება, თუმცა აქაც მცირეოდენი წვიმაა მოსალოდნელი. ახალქალაქშიც 23 გრადუსი იქნება, სტეფანწმინდაში 21 გრადუსამდე გათბება ჰაერი, თელავში კი 34 გრადუსს მიაღწევს ჰაერის ტემპერატურა. თბილისში დრო გამოშვებით ღრუბლიანობის მატებას ველოდებით, დღის მეორე ნახევარში შესაძლოა ხანმოკლე წვიმაც იყოს დათანელჭექით, იქროლებს ქარი ჩრდილო-დასავლეთის მიმართულებით და ჰაერის მაქსიმალური ტემპერატურა 31 გრადუსი იქნება. მადლობა ანა ლაპიაშვილს და SEO Development-საც განსაკუთრებით ბოლო ბლოკისთვის. ანა მალე დაგვიბრუნდება. SEO კიდე სულ მუდმივად ჩვენთან რჩება. ერთი ფაქტია, რომ საფხული მაგრად ამოიქოქა, ვატყობ ჩვენზე მეტადაც ამოიქოქა. საქმიან დილას და ბიზნეს მედია საქართველოს გუნდს გულისხმობ. აქ გულდასაწყვეტი მხოლოდ ერთია, რომ ცოტა უფრო ხშირად ვტოვებთ გაზაფხულს. უცბად დაცხა. თორე დანარჩენი არავის არაფრის საწინააღმდეგო არ აქვს. კარგი, წარმატებულ დღეს გისურვებთ კიდევ ერთხელ, დარჩით ჩვენთან ერთად TV პირველზე და რა თქმა უნდა არ დაგავიწყდეთ, რომ გვისმენთ რადიო ჰერეთის და რადიო თბილისის საშუალებით FM 93.5 და 102.8. დროებით სულ მალე დაგიბრუნდებით. სწავლა შეთავსებული სამუშაო გერმანიაში ამ შესაძლებლობას კონკრეტული არასამთავრობო ორგანიზაცია იძლევა 12-თვიანი პროფესიული პრაქტიკა ბინით უზრუნველყოფით და გერმანიის მოქალაქის ანალოგიური ანაზღაურებით. არ რეალური ისტორიიდან headlines არ გთავაზობთ და არც ემიგრანტობისაკენ მოგიწოდებთ. ეს არის ინფორმაცია, რომელიც შესაძლებლობას იძლევა ქართულ-გერმანული თანამეგობრობის არასამთავრობო ორგანიზაციის დახმარებით, რომ ახალგაზრდებმა განსაკუთრებით ეს საშუალება გამოიყენონ. ჩვენი სტუმრები კი დეტალურ ინფორმაციას გაგვაცნობენ ამასთან დაკავშირებით. სოფიო კვანტალიანი არასამთავრობო ორგანიზაცია ქართულ-გერმანული თანამეგობრობის დირექტორი და ანა გიორგაძე ამავე არასამთავრობო ორგანიზაციის დირექტორის თანაშემწე გსტუმრობენ საქმიან დილაში. მოგესალმებით, მადლობა ჩვენთან ერთად. ინფორმაცია სიმართლე გითხრათ, გუშინ საქმის კურსში მაია მელიქიძის მიერ ნახსენები თქვენი არასამთავრობოს და იმ შესაძლებლობის შემდეგ გავიგე, რაც ამ ყველაფერს უკავშირდება, თუმცა ართლად სრული ინფორმაცია მაქვს, ვის შეუძლია იყოს ამ პროექტის მონაწილე სწავლა თან დასაქმება 1500 ევროს ანაზღაურებით და დუალური განათლების შემთხვევაში დაახლოებით 850 ევროს უკვე მივიღეთ კონტრაქტები, რომლის მიხედვითაც 1000 euро პირველ წელს უკვე 1000 euро შესაძლებელი. ვის შეუძლია რომ რა პროფესიისა და პროფესიის მსურველებს შეუძლიათ რომ მიიღონ ამ პროექტში მონაწილეობა და ეს სამსახურის შესაძლებლობა არის თუ არა ყველასთვის შესაძლებლობა? დიახ, მოგესალმებით. თავდაპირველად აქამდე განხორციელებული პროექტების მიხედვით შეზღუდული იყო სტუდენტებზე ძირითადად ეს შესაძლებლობა, მაგრამ სხვადასხვა მიმართულებით უკვე შემდგომშიც დაგეგმილი გვაქვს გაფართოება, უკვე მე 2 წელია უკვე რაც შემდგარი პროექტია, რომლითაც უკვე ნებისმიერ საქართველოს მოქალაქეს შეუძლია მონაწილეობა ამ პროგრამაში. ასე კი შეუძლავია, ну რა თქმა უნდა, ალბათ სრულწლოვანებიდან ყავს 40 წლის ჩათვლით, ოღონდ სრულწლოვანი 18 წლიდან 40 წლამდე. საშუალო განათლება ვისაც მიღებული აქვს. ახლა საშუალო განათლება წინაპირობას და გერმანული სცოდნა თავისთავად ხარდია. რამე სერტიფიკატი მათ შორის თქვა გოეთეს ცენტრიდან თუ გასაუბრებთ თქვენ ადგენს ენის ჩვენს პარტნიორებთან ერთად, დიახ, მხოლოდ ზეპირი გასაუბრებით. რა პერიოდის განმავლობაში ხდება მიღება, რაც შეიძლება ამ ინფორმაციის მოძიება და რა პროფესიებთან დაკავშირებით არის უფრო მეტი შესაძლებლობა? ხანგრძლივობა პროგრამის არის სხვადასხვა, გააჩნია პროგრამას, მაგალითად სტუდენტური პრაქტიკა მოიცავს 12 თვეს, ან სრულის მიხედვით 6-დან 12 თვემდე, ეს არის სრული ანაზღაურებით, გერმანიის სრული მასშტაბით. მოქნილობა დროს 6-სა და 12 თვეს შორის, ასევე საწყის პერიოდს შორის, ასევე საწყის წელიწადს შორის, ანუ სტუდენტს შეუძლია აკადემიური აიღოს 1 წლით და გაემგზავროს გერმანიაში, რომლის დროსაც ხელფასი არის 1500 ევრო თვეში. განათლების ნაწილს რაც
შეეხება აქ რა მიმართულებით ხდება განათლების მიღება და განათლების მიღება ხდება სტუდენტური ან პროფესიული პროგრამების თან პარალელურად, ანუ პროგრამა მოიცავს ნახევრად სწავლას, ნახევრად მუშაობას და ანაზღაურება დუალური სისტემა ჰქვია ამას, ან უმაღლესი სწავლა, რომლის მონაწილეებიც უკვე გვყავს, ასევე პროფესიულ პროგრამაზე სწავლა, მაგრამ ქართული სისტემისგან განსხვავებით, გერმანული პროფესიული სისტემა მოიცავს სრულ კვალიფიცირებას სპეციალისტის, მაგალითად, გასტრონომიის მენეჯმენტში, რომლის დამთავრების შემდეგაც შეუძლია უკვე გახდეს მენეჯერი და მეორე წლიდან უკვე ისწავლება გასტრონომიის მენეჯმენტის საქმიანობა. ანუ რამდენწლიანი კურსია საჭირო იმისათვის, რომ ამ განათლების, თქვათ, ეს კურსი სრულად 3 წლიანი კურსია, რომლის დროსაც სტუდენტს აქვს ხელფასი 800-დან 1000 ევრომდე თვეში პირველ წელს და შემდგომ წელს უკვე 100 ევროთი მეტი, ანუ 900-დან 1100 ევრომდე, მესამე წელს უკვე 1000-დან 1100 ევრომდე. ოღონდ ეს მხოლოდ სამუშაო არ არის, ნახევრად სწავლა, ნახევრად მუშაობა, ანუ სალექციო კურსი შედის სამუშაო საათებში ფაქტობრივად. 40 საათი კვირაში არის დაკავებული პიროვნება, მონაწილე, აქედან როცა სწავლობს, მაშინ არ მუშაობს და როცა მუშაობს, არ სწავლობს, ანუ ერთმანეთს ხელს არ უშლის. სახელმწიფო სასწავლებელსა და კერძო კომპანიას შორის არის შეთანხმებული საათები, განრიგი, რომ ერთმანეთს ხელი არ შეეშალოს და ორივეს დიახ, გერმანული სიზუსტით და ორივეს თანაბრად ახერხებს დასრულებას. სტაჟირების მიღებას, ანუ პრაქტიკის მიღებასაც და სწავლის დიპლომის მიღებას. ანა, ვინ არიან თქვენი პარტნიორები გერმანიაში, ვინ უზრუნველყოფს იმას, რომ ასე სახელმწიფოც, კერძო სტრუქტურების და საქართველოსდან ჩასული გასწავლო განათლების მიღების მსურველები იყვნენ, ხო, კოორდინირებულები მაქსიმალურად. არის გასტრონომიის ქსელი, ასე ვთქვათ, ჰაინრიცის ქსელი, მოიცავს მაკდონალდების ქსელს, მაგრამ ეხლა ემატება კიდევ სხვადასხვა ქსელი, რომელიც მოიცავს პაბის სტილის რესტორნებსაც და ჩვენ სტუდენტებს და არასტუდენტებს საშუალება ექნებათ, რომ ანუ პაბის სტილის რესტორნებშიც წავიდნენ ამ პროგრამებით. მაღალი კლასის რესტორნებია, სარესტორნო ქსელი, ეს მეორე და მესამე კიდე უკვე შედგა პროექტი და დავიწყეთ 4-ვარსკვლავიან სასტუმროებში იგივე სისტემის განხორციელება სტუდენტებისთვისაც სრული ანაზღაურებით და ეს დუალური სისტემაც, რაც მოიცავს და რაც მნიშვნელოვანია ძალიან და ეს მოიცავს ეს დუალური სისტემა კომერციულ საქმიანობას. ანუ აქამდე იყო ისეთი აზრი გავრცელებული, რომ საქართველოს მოქალაქეებს არ გვაძლევენ კომერციული საქმიანობის შესწავლის უფლებას ასეთი სისტემით, დუალური პრინციპით, მაგრამ უკვე განხორციელდა ეს და შესაძლებლობა. ეს რეალობა იყო თავის დროზე, ეს იყო? კი, სამწუხაროდ. ანუ აღძალო, შეზღუდული იყო. შეზღუდული იყო, მაგალითად, სამედიცინო დარგით, ან უფრო გასტრონომიის დარგით, მხოლოდ ამებში შეგვეძლო. უკვე შეგვიძლია კომერციული საქმიანობის განხორციელების უფლებაც საქმიანობის განხორციელების არა, კომერციული მიმართულების შესწავლის უფლება. 3 წლის შემდეგ, როცა ამ განათლებას მიიღებ, გექნება მუშაობის შესაძლებლობა საკუთარ თავს თვითონ უზრუნველყოფ, რომ დააბრუნდები სამშობლოში და იმედია ეს პერსპექტივა ყველა განათლების მიღება წასულს ექნება. რითი ჩამოდიხარ? ანუ შეიძლება არ ჩამოვიდეს სტუდენტი, იმიტომ რომ 3 წლის შემდეგ შესაძლებელია გაფორმდეს ფირმასა და არსებულ სტუდენტს შორის ან არასტუდენტს შორის ხელშეკრულება, რის მიხედვითაც აქვს ფირმას იმის საშუალება, რომ კიდევ 2 წლით დაიტოვოს სტუდენტი თავისთან ფირმაში სრული ანაზღაურებით უკვე როგორც გერმანიაში არის და ეს 5 წელი რომლის განმავლობაში სტუდენტი იმყოფებოდა ან არასტუდენტი გერმანიაში, შემდეგ საშუალებას იძლევა, რომ ქართველმა მიიღოს გერმანიაში ცხოვრების მუშაობის უფლება. მაგრამ ჩვენი პრაქტიკიდან და 5 წელია უკვე ამ საქმეს ვახორციელებთ და ჩვენი გამოცდილებიდან გამომდინარე 99%-ს გადაწყვეტილი აქვს ამ 5 წლის შემდეგ აქ ჩამოსვლა და ახალი საქმეებიან, ანუ რისი ხელშეწყობისთვის კაპიტალს აგროვებენ ამ ხრის მანძილზე. კიდევ დაგვაუწყდა გვეთქვა, რომ ამის პარალელურად აქვთ ოფიციალურად კიდევ დამატებითი საქმიანობის უფლება, ნებენჯობის, ანუ დამატებითი გვერდითი საქმიანობის არა
ამ სასწავლო პროგრამის ჩაწერას, მიღმა მუშაობის უფლება, რასაც ასევე იყენებენ და შემოსავალი იქედანაც პლუს ამ სასწავლო პროგრამის ჩარჩოებიდანაც საკმაოდ კაპიტალს აგროვებენ იმისათვის, რომ ჩამოვიდნენ და რაიმე საკუთარი ბიზნესიც წამოიწყონ და უმრავლესობას ეს აქვს მიზნად ჩვენი გამოცდილებით გამომდინარე. საინტერესო ამბავია. წარმატებას გისურვებთ და ყველა მსურველსაც აქვს იმის სურვილი, რომ ამ ფორმით გააგრძელოს და დაგეგმოს თავისი კარიერა. ჩვენთან საქმე დილის სტუდიაში გსტუმრობდნენ სოფიო კვანტალიანი, არასამთავრობო ორგანიზაცია ქართულ-გერმანული თანამეგობრობის დირექტორი და ამავე ორგანიზაციის დირექტორის თანაშემწე ანა გიორგაძე. მადლობა კიდევ ერთხელ. რომ პრაქტიკულ იმაზე გადავდივართ და რაც თავარია ყველაზე მნიშვნელოვანია, რომ აუხსენით მაყურებელს, რომ ეს არ არის მხოლოდ დასაქმება, რომ ეს არის წარმოუდგენელი სწავლის გარეშე, რომ ეს არის სწავლა და დასაქმება ერთად, ანუ ეს სინთეზია, იმიტომ რომ სხვანაირად რო არ გამოდის. მადლობთ და აუცილებლად უნდა დავუბრუნდეთ თქვენთან, ხო, გერმანული ენის ცოდნა ახლა შესაბამისი თავისი წინაპირობა. მადლობა სოფო, მადლობა. საქმენდლის მაყურებლობისათვის კი კიდევ ერთი საინტერესო საქმესთან დაკავშირებით უნდა გაჩვენოთ სიუჟეტი, როგორ ფინანსდება თეატრები შეერთებულ შტატებში, ვინ უხდის ხელფას თეატრის მსახიობებს და აქვს თუ არა მათ საერთოდ ყოველთვიური ანაზღაურება თეატრიდან. ამერიკის ხმის ჟურნალისტი მაია ქვარცხავა შეერთებული შტატების დედაქალაქში მოქმედი სინეტიკის თეატრის ხელმძღვანელს და რამდენიმე მსახიობს ესაუბრა. ნახოთ რეპორტაჟი ვაშინგტონიდან. პატა და ირინა ციქურიშვილების მიერ 27 წლის წინ დაარსებულ სინეტიკის თეატრს ვაშინგტონში კარგად იცნობენ. მის აქტივზე დედაქალაქის ყველაზე პრესტიჟული თეატრალური ჯილდოს ჰელენ ჰეისის 32 პრიზი და 121 ნომინაციაა. ქართველი წყვილი 2013 წელს ვაშინგტონის საპატიო მოქალაქეც გახდა. ამერიკის დედაქალაქში კონკურენცია დიდია. სინეტიკს თავის გადარჩენა 86 თეატრს შორის უწევს, რომელთა შორისაა სახელგანთქმული კენედის ცენტრი, შექსპირის თუ ვორნერის ცნობილი თეატრები. სინეტიკის დამფუძნებელი, აღმასრულებელი დირექტორი და რეჟისორი პაატა ციქურიშვილი თეატრის ბიუჯეტზე გულახდილად საუბრობს. მაგარი კითხვაა, რითი არსებობს თეატრი და როგორ სულდგმულობს. და აი კარგი დასმული კითხვაა, რითი სულდგმულობს. და ფაქტურად დღეს თეატრი ყველგან სულდგმულობს. ხან ცუდად, ხან კარგად. რთულია, ძალიან რთულია. არ არის იავარდებით მოფენილი ყველაფერი. თუ გავითვალისწინებთ იმას, რომ არც ერთ თეატრს არანაირი სახელმწიფო ბიუჯეტი არ გააჩნია. პაატას თქმით, ბროდვეის თეატრების გარდა ამერიკის თეატრებს ძირითადად ფილანტროპები და მაყურებლები ინახავენ. სინეტიკის წლიური ბიუჯეტის საშუალოდ 45% ბილეთების გაყიდვით და სასწავლო კლასებით ივსება. დანარჩენ თითქმის 55% ინდივიდუალური ფონდების და კორპორაციების მიერ შემოწირული თანხები შეადგენს. სახელმწიფო გრანტები, რომელიც არასტაბილურია, ბიუჯეტის 0.5%-საც ვერ უზრუნველყოფს. თუმცა არსებობს სხვა ტიპის შეღავათებიც, მაგალითად სინეტიკი ახალ შენობაში რომ გადავიდა, პირველი 3 წლის მანძილზე ქირას არ იხდიდა და შენობის მფლობელს გაყიდული ბილეთების განსაზღვრულ პროცენტს უზიარებდა. ამერიკაში არ არსებობს დასი. არც ერთ თეატრს არ აყავს დასი, ანუ რას გულისხმობ, რომ ხელფასებზე იჯდნენ მსახიობები. ეს ყველაფერი არის კონკურენციიდან გამომდინარე და თუ სპექტაკლში დაკავდები, აი იმ პერიოდში, როცა რეპეტიციობ, როცა თამაშობ, მაშინ გიხდიან. თორე ისე რომ წლიური შემოსავალი ქონდეს, ეგეთი რამე არ არსებობს. ასეთ კონკურენტულ გარემოში თეატრში მუშაობა მსახიობისთვის იოლი არ არის. ძალიან რთულია. ყველა მსახიობს ამ თეატრში აქვს დღის სამსახური. დილით მიდიან მუშაობენ და მერე საღამოს მოდიან და თამაშობენ სპექტაკლს და ხანდახან გვიწევს ძალიან შორს წასვლა, 3 საათი გვიწევს ხოლმე და მერე უკან დაბრუნება და რეპეტიციაზე. მართლა ძალიან რთულია. ყველა მსახიობისთვის, არა მარტო სინეტიკში, არამედ ვაშინგტონში. ყველა მსახიობს აქვს დღის სამსახური და მე მგონი უკვე მიჩვეულია ხალხი ესეთ დატვირთვას, რომ თუ გინდა მსახიობობა და თუ გინდა არტისტობა ამ ქალაქში და ყველგან მე მგონი ნიუ-იორკში და ლოს-ანჯელესშიც ესეა. და იმუშაო დღის განმავლობაში, იმიტომ რომ თეატრს არ აქვს დიდი შემოსავალი სამწუხაროდ. One pays the bills and one is more fun. ერთი სამსახური გადასახადებს მიხდის, მეორე კი უფრო გასართობიაო, გვეუბნება ფილიპ ფლეტჩერი. ის სინეტიკში წელიწადში საშუალოდ 3 სპექტაკლს თამაშობს. პარალელურად მთელი განაკვეთით დღეში მინიმუმ 8 საათი იურიდიულ მდივნად მუშაობს. ეს ალბათ მარტო იმიტომ გამომდის, რომ კორპორაციაში მუშაობ და არა იურიდიულ ფირმაში. კონტრაქტების იურიდიულ მხარეს ვაგვარებ. ჩვენთან სამუშაო საათები შედარებით რეგულირებულია და შვებულების დღეებით საკმარისი მაქვს. ეს რომ არა ღამით მუშაობა მომიწევდა, რომ სცენაზე თამაშის საშუალება მქონოდა. კაცრი საკონკურენტო გარემო პაატას როგორც რეჟისორს ზოგჯერ კომპრომისზე წასვლას აიძულებს.
ხანდახან წამძელს ხოლმე სული და მაგალითად Island of Dr. Moreau ეგეთი სპექტაკლი გავაკეთე. ის უფრო ჩემი შინაგანი ეგოისტური მიდგომა მქონდა, მინდოდა რომ გამეკეთებინა და ნაკლებად გავითვალისწინე რამდენად პოპულარული იყო, რამდენად საინტერესო იყო მაყურებლისთვის. კი ჩავდე რისკები შიგნით, მაგრამ იმ ერთმა შესთომამ დამანგრია იმ წელიწადს. გადარჩენისთვის მუდმივი ბრძოლა მისი თქმით რთულია, მაგრამ ამავე დროს ერთგვარი სტიმულიცაა, რომ სულ ფორმაში იყო და მაყურებლის ინტერესი არ დაკარგო. მაია ქვარცხავა, გია მელიქიშვილი, ამერიკის ხმა, ვაშინგტონი. რეკლამის შემდეგ საქმიანი დილა ბიზნეს სიახლეებით ბრუნდება. პირდაპირ ეთერში სვანეთში 2 ახალი ჰესის მშენებლობა იწყება. მესტიაჭალა 1 და მესტიაჭალა 2 ჰიდროელექტროსადგურების ჯამური დადგმული სიმძლავრე კი 50 მეგავატი იქნება, ხოლო პროექტის საინვესტიციო ღირებულება 65 მილიონი დოლარი. ჰიდროელექტროსადგურების მშენებლობის პროცესში 50-მდე ადგილობრივი დასაქმდება, როგორც ბიჯეო ჯგუფის გენერალური დირექტორი ირაკლი გილაური ამბობს, საერთო ჯამში ბიჯეო ჯგუფი შემდეგი 5-7 წლის განმავლობაში მინიმუმ 9 მილიარდი დოლარის ინვესტირების განხორციელება აქვს დაგეგმილი ენერგეტიკის სფეროში. მესტიაჭალა 1 და მესტიაჭალა 2 ჰიდროელექტროსადგურების მშენებლობის დასრულება 2018 წლის დეკემბერშია დაგეგმილი. პარლამენტის საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტი არ იზიარებს კონსტიტუციაში დაგეგმილ ცვლილებებს, რომლის მიხედვითაც ეროვნული ბანკის საქმიანობა სახელმწიფო აუდიტის სამსახურის ზედამხედველობას არ ექვემდებარება. საკონსტიტუციო ცვლილებასთან დაკავშირებით კომიტეტის ხდომაზე შენიშვნები როგორც საპარლამენტო ოპოზიციის, ასევე უმრავლესობის წარმომადგენლებს ჰქონდათ. და ამ კომიტეტის ხდომაზე ითქვა, რომ მათი პრინციპული პოზიციაა, რომ ეროვნულ ბანკში აუდიტის სამსახური მუშაობდეს. ამასთან დაკავშირებით საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის თავმჯდომარის პირველმა მოადგილემ პაატა კვიჟინაძემ ასევე განმარტა, რომ ეროვნული ბანკის დამოუკიდებლობის გამტკიცების არგუმენტად ვერ მიიღება ის პოზიცია, რომელიც მას არ ეთანხმება იმ მიზეზების გამო, რომ როგორც მოქმედი, ასევე კონსტიტუციის პროექტით გარანტირებულია სასამართლო ხელისუფლების დამოუკიდებლობა. ასევე კანონმდებლობით უზრუნველყოფილია პარლამენტის, სახალხო დამცველის, საარჩევნო კომისიის დამოუკიდებლობა და ამის მიუხედავად სახელმწიფო აუდიტის სამსახური ამ ორგანიზაციებს ამოწმებს. აჭარის რესპუბლიკური ბიუჯეტის გეგმა 59%-იანი, ხოლო ნაერთი ბიუჯეტის გეგმა 34%-იანი გადაჭარბებით შესრულდა. აჭარის ფინანსთა და ეკონომიკის სამინისტროს ინფორმაციით, აჭარის რესპუბლიკური ბიუჯეტის იანვარ-მაისის გეგმა 76.590.700 ლარი იყო, შემოსულობამ კი 114.372.700 ლარი, ანუ გეგმის 159.3% შეასრულა. სამინისტროს ინფორმაციით, რესპუბლიკური ბიუჯეტის გადასახადების მუხლი თვის მონაცემებით 145.4% არის შესრულებული, სხვა შემოსავლების მუხლში კი არაფინანსური აქტივების ნაწილში, მაგალითად 112.3%-ით, რაც შეეხება იანვარ-მაისის ნაერთი ბიუჯეტის გეგმას, ის 111.46.300 ლარი იყო, თუმცა გეგმა 33.7%-ით გადაჭარბდა და შესრულებამ შეადგინა 148.5 ლარი. საბიუჯეტო მონაცემების თანახმად აჭარის ნაერთი ბიუჯეტის გადასახადების მუხლი ასევე 36.9%-იანი გადაჭარბებით არის, სხვა შემოსავლების კი 48%-იანი გადაჭარბებით. მევენახეობის სფეროში დასაქმებული ფიზიკური პირების მიერ მიღებული ყურძნის მოსავლის რეალიზაციის ხელშეწყობის მიზნით სუბსიდირება შესაძლოა 2018-21 წლებშიც განხორციელდეს. ამასთან დაკავშირებით 2018-2021 წლების ძირითადი მაკროეკონომიკური პროგნოზების და საქართველოს სამინისტროების ძირითადი მიმართულების შესახებ დოკუმენტია მითითებული. რამდენიმე დღის წინ სოფლის მეურნეობის მინისტრმა ლევან დავითაშვილმა კი განაცხადა, რომ საფერავის ჯიშის ყურძენზე წელს სუბსიდირება არ განხორციელდება. მინისტრი ყურძენზე მოთხოვნის ზრდას ელოდება, რის გამოც მისი თქმით სახელმწიფო სუბსიდირების პოლიტიკას გადახედავს. კომპანია მეგრული ჩაის გადამამუშავებელ საწარმოს 2 წელში ამოქმედებს. კომპანიის ხელმძღვანელმა ნანა ბიგვავამ აღნიშნა, რომ ამ ეტაპზე სოფელ ტალერსა და კურზუმში მდებარე ჩაის პლანტაციების რეაბილიტაცია, გასხლა და გაწმენდა მიმდინარეობს. ბიგვავას თქმით, ჩაის გადამამუშავებელი საწარმოს სავარაუდო ღირებულება $100,000 იქნება. კომპანიაში აცხადებენ, რომ საწარმოს
პროექტი უკვე არსებობს, თუმცა მშენებლობის დაწყებამდე კომპანია მიწა უნდა შეიძინოს, რის შემდეგაც უკვე სახელმწიფოს მხრიდან მიიღებენ დაფინანსებას. მთლიანობაში კომპანიის საკუთრებაში 40 ჰექტრამდე ფართობია. ჩაის მოსავლის აღების შემდეგ კი კომპანია პროდუქციის ადგილობრივ ბაზარზე დატოვებას აპირებს. მომავალში კი ექსპორტზე გატანასაც. კომპანიას მიწის ნაკვეთები ჩაის პლანტაციების რეაბილიტაციის სახელმწიფო პროგრამის ქართული ჩაის ფარგლებში მარტში გადაეცა. საქართველოში ფიქსირებული ფართოზოლოვანი მომსახურების აბონენტების რაოდენობა 2016 წლის ბოლოს 699,000 აბონენტი შეადგინა. კომუნიკაციების მარეგულირებელი კომისიის ანგარიშის თანახმად 2015 წლის ბოლოსთან შედარებით აბონენტების რაოდენობა 10%-ით არის გაზრდილი. ფიქსირებული ფართოზოლოვანი აბონენტების სიმკვრივემ კი მოსახლეობაზე 24,19%, ხოლო შინამეურნეობებზე 25,73% შეადგინა. საქართველოში შინამეურნეობების 26,7% 2-დან 10 მეგაბაიტ წამამდე სიჩქარის პაკეტით სარგებლობს, დაახლოებით 23% კი 10-დან 30 მეგაბაიტ წამში სიჩქარის პაკეტით. დაბალია მაღალი სიჩქარის პაკეტების მოხმარება, სადაც ოჯახების მხოლოდ 9,3%-ია მომხმარებლად დაფიქსირებული. საქართველოში ლაგოდეხის ნაკრძალთან ბლუზის და ღვინის ფესტივალი გაიმართება. ღონისძიებასთან დაკავშირებით ლაგოდეხის ნაკრძალის მიმდებარე ტერიტორიაზე კი ტურისტული სააგენტოებისათვის ინფოტური ჩატარდა. ტურის მონაწილეებმა ლაგოდეხის ნაკრძალი დაათვალიერეს და გაეცნენ ბლუზ ფესტივალის კონცეფციას და პროგრამას. ტურისტული კომპანიის წარმომადგენლებისათვის ასევე მოდერ ბლუზ ბრენდის მუსიკაც შესრულდა. ფესტივალი კი შაბათ-კვირას აგვისტოს ჩათვლით ყოველ უქმეებზე გაიმართება. TBC ლიზინგმა მორიგი ინოვაციური პროდუქტი სტარტო წარადგინა. სტარტო ფიზიკურ პირებს შესაძლებლობას აძლევს ონლაინ განაცხადის შევსებით მეორადი ავტომობილის სახლიდან გაუსვლელად 30 წუთში შეიძინონ. ახალი პროდუქტის შესახებ დეტალები ვნახოთ სიუჟეტში. სასურველი ავტომობილის შეძენა ოფისში მისვლის კონსულტანტთან გასაუბრებისა და გადაწყვეტილების მიღების პროცესში ლოდინის გარეშე უკვე შესაძლებელია. TBC ლიზინგის ახალი პროდუქტი სტარტო ფიზიკურ პირებს მეორადი ავტომობილის შეძენის შესაძლებლობას სტარტო ჯიზე ონლაინ განაცხადის შევსებიდან 30 წუთში აძლევს. მომხმარებელს ოფისში მისვლა მხოლოდ ერთხელ ხელშეკრულების გასაფორმებლად და ავტომობილის რეგისტრაციის პროცედურებისთვის უწევს. სტარტო არის TBC ლიზინგის ახალი პროდუქტი, რომლის დროსაც ხორციელდება ონლაინ ავტოლიზინგის დამტკიცება. მომხმარებელს აღარ მოუწევს ოფისში მისვლა, კონსულტანტთან გასაუბრება, ლოდინი დამტკიცების პროცესისათვის. ეს არის მთლიანად ონლაინ პლატფორმა, რომლის დროსაც სრულად ხორციელდება დამტკიცება. ასევე თუ ყავთ ავტომობილი სტარტოს დახმარებით შეგიძლიათ მიიღოთ დაფინანსება მისი უზრუნველყოფით და განაგრძოთ მანქანით სარგებლობა ლიზინგის ვადის განმავლობაში. მათ ვინც უკვე სარგებლობს ავტოლიზინგით ან ავტოსესხით სხვა მიკროსაფინანსო ორგანიზაციებში შეუძლიათ სტარტოში დაპორტირდნენ. ჩვენ პირველ რიგში დავინახეთ მოთხოვნა მზარდი, იმიტომ რომ ვიცით ყველამ რომ რაღაც შემოდის ახალი რეგულაციები, უფრო მეტი მოთხოვნას ველოდებით მანქანის განახლებაზე. გონია რომ მიმართულებით საკმაოდ საინტერესო ბაზარია დღეს და რაც თავარია ჩვენ დავინახეთ მოთხოვნა ამ სექტორში რომ ანუ დღეს ის კლიენტები რომლებიც დაუშვათ საბანკო შედარებით უფრო მაღალი ხარისხის სერვისებით არ სარგებლობენ გვინდა რომ მათ შევთავაზოთ აი ეს ხარისხი რაც გამოიხატება კომფორტში, სიმარტივეში. სტარტოს პროდუქტით სარგებლობისთვის საჭიროა იყოთ 21 წლის და ზევით ავტომობილი კი მინიმუმ 2,000, მაქსიმუმ კი 10,000 ამერიკულ დოლარად უნდა შეფასდეს. TBC ლიზინგი ჩვენთვის არის სტრატეგიულად მნიშვნელოვანი მიმართულება და მაქსიმალურად ვამვითარებთ. ეხლა ყურადღებას ვამახვილებთ საცალო მიმართულებაზე. ეს არის რიტეილ ბრენდი სტარტო TBC ლიზინგის და შესაბამისად ეხლა მაქსიმალურად როგორც TBC ბანკს ჩვევია ისე მივცემთ ამას სვლას და ტემპს. რაც შეეხება წლიურ საპროცენტო განაკვეთს სტარტოში ის ყოველი კონკრეტული ავტომობილისა და კლიენტის შემთხვევაში ინდივიდუალურად ანგარიშდება და რამდენიმე მაჩვენებელზეა დამოკიდებული. მათ შორის კლიენტის საკრედიტო ისტორიაზე, ავტომობილის ტიპზე, საბაზრო ღირებულებასა და კლიენტის მხრიდან თანამონაწილეობის მოცულობაზე.
ახლა კი გადავხედოთ საერთაშორისო სავალუტო ბირჟებს. დოლარი დაუბრუნდა 7-თვიან მინიმუმს და ხაზი გადაუსვა ტრამპის არჩევნების შემდეგ მოწეულ მონაგარს, რადგან ინვესტორებმა გადაწყვიტეს, რომ რისკიანი აქტივები მოიშორონ და ეგრეთ წოდებული safe haven-ებზე გაცვალონ, სანამ ხუთშაბათის სარისკო მოვლენების ტრივარ გადაევლის. ამაზე ცოტა მოგვიანებით, ახლა კი ამერიკას რაც შეეხება, მიუხედავად იმისა, რომ ინვესტორები ელოდებიან, რომ ფედერალური რეზერვის მიერ საპროცენტო განაკვეთი აიწევს 13-14 ივნის დაგეგმილ შეხვედრაზე, ისინი მაინც ფრთხილობენ ახალი ეკონომიკური მარჩვენებლების გამოსვლის ფონზე, რომლებიც ადასტურებენ თავის მხრივ, რომ ეკონომიკა არც ისე კარგად იზრდება, როგორც აქამდე ეგონათ. ამერიკის საწარმოო აქტივობა მაისში დაგეგმილზე ნელა იზრდება, ხოლო გასულ პარასკევს შრომის დეპარტამენტის მონაცემებმა კი გვიჩვენა, რომ სამუშაო ადგილების ზრდაც შენელებულია. რაც შეეხება რისკებს, სარისკო ტრიო გახლავთ ბრიტანეთის გენერალური არჩევნები, ევროპის ცენტრალური ბანკის პოლიტიკის განსასაზღვრი შეხვედრა და FBI-ის ყოფილი შეფის ჯეიმს კომის ჩვენება სენატის წინაშე, როგორც პირველ ბლოკში მოგახსენეთ. ეს ყველაფერი კი ხუთშაბათს ერთდროულად ხდება. წარმოიდგინეთ რა მოხდება ბაზარზე. ამერიკაში განსაკუთრებით ამ უკანასკნელის შემდეგ მოელიან პოლიტიკური ალიაქოთის დაწყებას. კომი ალბათ იტყვის, რომ რუსეთი ჩარეული იყო შტატების არჩევნებში ტრამპის ხაზით. ტრამპის ადმინისტრაცია ეცადა პრობიზნესური ეკონომიკური პოლიტიკა ეწარმოებინა, რაც დოლარს აადგებოდა, მაგრამ ტრამპთან დაკავშირებულმა რუსეთის სკანდალმა შეიძლება მისი ოფისის ინიციატივები გადაიღოლოს კიდეც. ევროპის ფასი დოლარისათვის თითქმის $1.13 ცენტია, აქამდე უკვე გაიწია. რაც შეეხება ამ დროს ბრიტანეთში ფუნტის ფასი ჩამოსდა $-სა და 29 ცენტს და ზოგადად ბრიტანული ვალუტა მაღალ ვოლატილობას აჩვენებს თითოეული ახალი გამოკითხვის შედეგების დადებისას ხუთშაბათის გენერალურ არჩევნებამდე. საბოლოო ჯამში მეი გაიმარჯვებს სავარაუდოდ, რასაც გირვანქა სტერლინგის ზრდა მოყვება, რადგან ამგვარად ბრიტანეთის ასწდება პოლიტიკური კრიზისი და ბრეგზიტის პროცესების გარშემო სწორედ მეის მხარდამჭერებს გირვანქა სტერლინგში ფულის დაბანდების იდეა ხიბლავთ, სანამ შედარებით ის იაფია. თუმცა ისიც უნდა აღნიშნოთ, რომ გასულ კვირებში ტერეზა მეის უპირატესობა ლეიბორისტებთან საგრძნობად შემცირდა, სამაგიეროდ გამყარდა ამერიკა-ევროპის პოლიტიკური ძვრებისაგან შორს მყოფი იაპონიის იენი. ინვესტორებმა იაპონური ვალუტა მიიჩნიეს ერთ-ერთ ეგრეთ წოდებულ safe haven-ად, ანუ უსაფრთხო ადგილად და ხუთშაბათის ქარწახილების სანამ გადაევრის, სწორედ იენს მიაშურეს. შედეგად $1 ფასი 109 იენია და სულ ოდნავ აღემატება მას. ბუნებრივია, დოლარის უკან მე უფრო მეტი არის კრიპტოვალუტების რეაქციები. ბიტკოინმა ამ თვალსაზრისით კიდევ ერთხელ გამოიჩინა გუშინ თავი და როგორც გითხარით, საკუთარ რეკორდებს ხსნის. $300 გამყარების შემდეგ კიდევ $200 გაიუმჯობესა პოზიციები და ამ დროისათვის დაახლოებით $2850 აჭარბებს ერთი ბიტკოინის ღირებულება. ამ ტემპით ზრდის პარალელურად ვარაუდები გამოითქმის, რომ სულ მალე ის $3000 ნიშნულსაც გადააჭარბებს, თუმცა ეს სავარაუდოდ ხუთშაბათამდე მოხდება. შემდეგ კი უკვე კორექტირების ეტაპი შეიძლება დადგეს. ნახოთ, როგორი იქნება ბაზარზე ვითარება და როგორი რეაქცია მოყვება ბიტკოინის მხრიდან ამ ყველაფერზე. მოკლედ, ხუთშაბათის ამბებს ველოდებით განსაკუთრებით და კვირის ბოლოს საინტერესო მიმოხილვა გვექნება ამ ნაწილზე. ნახოთ, კიდევ ერთხელ უნდა გადავხედოთ ამინდის პროგნოზს, ამჯერად მომდევნო 3 დღის პროგნოზს გავიგებთ და ნახოთ, რას გვეუბნება გარემოს ეროვნული სააგენტო.
რეკლამის შემდეგ საქმიანი დილით დაბრუნდით პირდაპირ ეთერში 4 შაბათია და ალბათ ყველანი ელოდებით ნინო ზამბახიძის რუბრიკას და მის სტუმარს. ნინო დღეს გადაწყვიტა რომ სტუდიაში არ მოვიდეს და თბილისის ერთ-ერთ რაიონს მიეშურა, საიდანაც ყველაზე პატარა ფერმერს გაგვაცნობს. ნინო, დილა მშვიდობის, ძალიან მაინტერესებს რა გარემოში ხარ და როგორ გაგვცვალე სტუდიის წარმომადგენლები. შეიძლება ითქვას, რომ სტუდიაში ყოფნას აკოფნა ჯობია. პირველ რიგში მივესალმები ჩვენს მაყურებელს და მსმენელს, ასევე დღეს უჩვეულო ჩართვა გვაქვს. უნდა აღნიშნო ერთი რამ, რომ არ მოგვეცა საშუალება 1 ივნისს ბავშვთა საერთაშორისო დღე მიგველოცა ახალგაზრდა ფერმერებისთვის, რადგან 4 შაბათობით გავდივართ პირდაპირ ეთერში, ამიტომ გადავწყვიტე, რომ დღეს უჩვეულო გადაცემა გაგვეკეთებინა. პირველი, რომ ბავშვთა საერთაშორისო დღე 1 ივნისი მიგველოცა ყველა პატარა ბავშვისთვის და გვეთქვა, რომ ფერმერობა პატარა ბავშვებსაც შეუძლიათ. ასევე ძალიან მნიშვნელოვანი დღეა, რომ დღეს არის მეყველეთა საერთაშორისო დღე, ამიტომ მე მასპინძლობ 2 სტუმარს, ყველაზე ახალგაზრდა და პატარა ფერმერს, ნანუკას და ქალბატონ ანამიქაძეს, მეყველეთა გილდიის თავმჯდომარეს. პირველი, რაც მინდა გითხრათ, რომ აქ როცა ხარ, გძნობ, რომ ხარ 64-ში. იმიტომ რომ აურა არის სასწაული, პატარა ბავშვი, რომელიც ფერმერობაზე საუბრობს ისე, რომ შეიძლება სიმართლე გითხრათ, მე გამიტოლდეს, ჩემზე უფრო დიდი სიყვარულით, მოდი პირდაპირ ეთერში მოვუსმინოთ პატარა ნანუკას, რომელმაც გადაწყვიტა, რომ იყოს პატარა ფერმის პატარა ფერმერი. დილა მშვიდობისა, ნანუკა. ეხლა ერთი შეკითხვა მინდა დაგისვა. როგორია შენი ყოველი დილა, რას აკეთებ და რატო გადაწყვიტე, რომ გახდე ფერმერი? ძალიან მიყვარს ჩემი პატარა ბეკეკოები და სულ მინდა რომ უვლიდე. სულ გინდა რომ უვლიდე? და იცი რა მითხარი? რო გაიზრდები რა უნდა გააკეთო? აი ეგ მაინტერესებს ყველაზე უფრო, იმიტომ რომ პატარა ბავშვები, რომლებიც დღეს გვიყურებენ, ან დიდი ფერმერის პატარა შვილები, რომლებიც გვიყურებენ, მინდა რომ შენ მათთვის მაგალითი იყო. მოდი მითხარი, აი რა უნდა გააკეთო, რო გაიზრდები? მინდა რომ მე გამოვიდე ვეტექიმი, ცხოველების ექიმი. ცხოველების ექიმი უნდა გამოხვიდე და ფერმას რო გააკეთებ, როგორი ფერმა უნდა კონდეს? ცხოვრებაში საუკეთესო ფერმა. ცხოვრებაში საუკეთესო რა უნდა ყავდეს ამ ფერმაში? ცხენი, პატარა კნუტები და მთავარი ისაა რომ ავდეს ბევრი ბეკეკოები. ბეკეკოები და იცი ამითხარი, მე ვნახე სურათები და მე ვნახე რომ აი აგერ გიზის ბეკეკო, რომელიც შენ გიჯერებს. აი რანაირად მოახერხე ისე რომ დაუძახე ბეკეკოს, მოვა, ეუნები დააწექიო და აი როგორ აკეთებ, როგორ ელაპარაკები ამ შენ ბეკეკოს, მითხარი აბა? როგორ და სახელები აქვს თუ აბა თუ ყველა? სახელები აქვს თუ ყველას და ჩემზე რო არიან მოჩვეულები. სულ ჩემზე ნერვიულობენ, როცა მე სახლში ვარ და არ გამოვდივარ აქ. სულ მე მეძახიან და ამიტომაც როცა გული მიგზნობს და მეძახიან ესენი, სულ გამოვდივარ აქ. და რა მითხარი, ცი შენ ყავს ბებია, ნანიკო, ხო? და როცა ბებია მიდისო, შენ მიყვებოდი, მეო ცდილობ რომ ბეკეკოებთან ვიყო. ეხლა მითხარი, ბებო რომ მიდის, შენ რას აკეთებ ბეკეკოებთან? იმიტომ რომ ვიცი ყველა გიცნობს აქ გარეთ, იმიტომ რომ სულ ბეკეკოებთან ერთად ახარ მათთან ერთად იღვიძებ და იძინებ. და აი მითხარი, ბებო რომ მიდის სახლიდან, შენ რას აკეთებ? რას ვაკეთებ და სულ როცა ვარ გარეთ იქ ბეკეკოებთან, მოდიან ვიღაცა პატარა ბავშვიანები რაღაცეები მოდიან და სულ ეფერებიან მოსწონ ჩვენ თხები. მერე? ყველის გაკეთებაში ეხმარები, ხო ბებოს? როგორ აკეთებ, მითხარი აბა ყველს? არის ნადუღი რაღაცნაირი დუღდება და მე ესე ჭრის ნაპუწება და კეთდება ყველი. და შენ აკეთებ ბეკეკოების რძისგან ყველს? ყოჩახ, მოდი ახლა ვკითხოთ ანას, როგორი მაგალითი ხარ შენ ანასთვის? ეხლა უნდა აღნიშნო ერთი რამ, რომ ანა იყო, რომელმაც პირველმა დადო ნანიკოს სურათი Facebook-ზე, სოციალურ ქსელში და თქვა, რომ აი ეს არის ადამიანი, რომელიც რეალურად წარმოადგენს მომავალ ახალგაზრდა ფერმერს. ანა, ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ შენ და მეც ესე ვცდილობთ, რომ კარდაკარ ვიაროთ, ვიპოვოთ ახალგაზრდები, რომლებიც ვფიქრობთ, რომ ჩვენ მომავალს გააგრძელებენ. მითხარი შენთვის, აი პირველი ემოცია როგორი იყო ნანიკოსთან შეხვედრა?
და მინდა გითხრა ნინო ჯერ მადლობა რომ ესე უცებ აიტაკს არც მოველოდი სხვა რეაქცია შენგან მაგრამ ნამიწარი მომივიდა ახალგაზრდასაც გააჩნია ხო ახალგაზრდა 18 წელი 16 მაგრამ 6 წლის ფერმერს თუ გადავაწყდებოდი და ისიც თბილისში და ისიც ორთაჭალაში თან სრულფასოვანი ფერმის ყველა მახასიათებლით აბსოლუტურად და რამაც გამაოცა იყო ის რომ აი რაც შენ აღნიშნე ხა რასაც ეკითხებოდი ნანიკო ვერ ვიკავებ რომ ბედნიერების ღიმს რომ მართლა ემორჩილებიან ეს ამალთეები ეს პატაწუნა ამალთეები ჯადოქარი სიკნები ემორჩილებიან ამბავს ეხლა ნანიკო ზევსი არ არის მაგრამ აშკარად ზევსის ეს არის სამომავალი იმიტომ რომ აი ასეთი დამოკიდებულება ესეთი ურთიერთობა ფერმის ბინადრების და ფერმერია სრულფასოვანი ფერმერია მინდა გითხრა არ შეცვლი შენ იპოვე შენი ასე თქვა უახალგაზრდავესი წევრი და მეც რასაკვირველია ჩაგეზიარებით, იმიტომ რომ ადამიანი ყოველსაც აკეთებს. დღეს როგორც აღნიშნია რომ მეყოლეთ უფრო გუში დაიწყო მეყოლეთა საერთაშორისო დღე, ამერიკელები აღნიშნავენ ამ დღეს საგულდაგულოდ და დღეს ჩვენზეც გადმოვიდათ ერთი დღე განსხვავება გვაქვს და ვულოცავ ყველა მეყოლეს თემ სოფლოში მათ შორის პატარა ნანიკოს და მის არაჩვეულებრივ ბებოს, რომელიც ასევე ფერმერი და ასევე ძალიან მაგარი მეყოლეა, ვულოცავ მეყოლეთა საერთაშორისო დღეს და გილოცავ ქალბატონო ნინო თქვენ გილოცავთ აი ესეთ შევსებას ნამდვილად. კი, ვფიქრობ რომ ნანიკოს სწორედ ის მაგალითია და ყველაზე უფრო ის იმაში გითხრა, როდესაც ვესაუბრებოდი რაც მომეწონა იყო ის რომ უნდა გამოვიდე ვეტექიმიო. ანუ იცის ბავშვობიდან ხდება როგორი დეფიციტი გვაქვს განათლებაში და როგორ გვჭირდება ახალგაზრდები რომლებიც რეალურად თავიდანვე იწყებენ მათთან ერთად გაზრდას. ეხლა ისიც უნდა გავამხილო მაყურებელს რომ როდესაც ანა მოვიდა საჩუქრად ნანიკოს მოუტანა ბალიშები და უთხრა რომ შენ ბეკიკოებთან როცა წევხარო აი შენი ამ ბალიშზე დადე თავი ნანიკოს ძინა მაუგლის და თუმცა საინტერესო ის იყო ნანიკოს პასუხი რომ უთხრა რომ იცი მე ბალიში არ მინდა ბეკიკოებს დავაწვენ ბალიშებზე იმიტომ რომ იქ მიწაზე წვანან და არ გაცივდენო ნანიკო იცი რა მითხარი სკოლაში მიდიხარ უჩვეულო იქნება, ეხლა შეიძლება არავინ არ დაიჯეროს, რომ მოუყვები, რომ შენ იზდები ბეკეკოებთან ერთად. თბილისში დიან ბეკეკოებს. აი, ესეთი რო არ დაგიჯერონ, რას გააკეთებ? აი, როგორ უნდა მოუყვე, რომ შენ ყავს აი ესეთი ბეკეკოები, რომლებიც შენ რო დაუძახებ, მოდიან შენთან ერთად, წვანან, გეძახიან. აი, როგორ უნდა მოუყვე? აჭმევ. როგორ ვაჩვენო რომ ხო აი რა უნდა ხო აი როგორ უნდა გააკეთო შენ ბეკეკოები როგორ უნდა გააცნო შენ კლასელებს მაგალითად როგორ უნდა გავაცნო და როცა მე მექნება დაბადების დღე მაგას მოვიყვან და ისე გავაცნობ სახელებსაც ასწავლი და რა მითხარ იცი გინდა რომ შენაირი ბევრი ბავშვი იყოს რომ აი იმათაც ყავდეთ ბეკეკოები იცნობ ეგეც ვინმეს არა, თქვენ არ ვიცნობთ ინო ეგეც არავის. ხო, ნამდვილად გასაოცარია და ერთი რამ უნდა აღვნიშნო, რომ დღეს გადავწყვიტეთ, რომ ფერმერთა ასოციაციამ სამეთვალყურეო საბჭოს ესე ვთქვათ, დავეკითხეთ და მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ ნანიკო იყოს ჩვენი საპატიო ყველაზე პატარა წევრი, იმიტომ რომ დარწმუნებული ვარ ესეთი ბავშვები არიან სწორედ მომავალი იმისი, რომ სოფლის მეურნეობა, ფერმერული მეურნეობა, მეცხოველეობა, რომელიც ესეთი მნიშვნელოვანია ჩვენი ქვეყნისთვის, განვითარდეს, ამიტომ გადავწყვეტეთ, რომ ესეთი სიმბოლური საპატიო დიპლომი მოგვეტანა ნანიკოსთვის წევრობის, ეს არის საპატიო ყველაზე პატარა წევრი ფერმერთა ასოციაციის, რომელიც ნანიკოს უნდა გადავწე, ბეკეკოც კითხულობს, თავისი ბეკეკოც კითხულობს, უკვე როგორი ესე ვთქვათ დიპლომია რაც მოვედი იმის მერე ესეზის. ანა, ერთი შეკითხვა მინდა შენ დაგისვა. რას ფიქრობ, რა გვაქვს გასაკეთებელი? ძალიან კარგი მაგალითია ნანიკო, თუმცა ნანიკო საქართველოს არ ყოფნის. რა გვაქვს გასაკეთებელი იმისთვის, რომ უფრო მეტი ახალგაზრდა ჩაერთოს, იმისთვის, რომ პროფესიული სწავლება ძალიან პოპულარული გახდეს მათში და იმისთვის, რომ სწორედ ახალგაზრდა ფერმერები, რასაც ჩვენ ხშირად ვამბობთ, რომ დარგს ახალგაზრდაობა ჭირდება, როგორ მოვიზიდოთ, როგორ გავაკეთოთ ისე, რომ უფრო მეტი პატარა, შეიძლება ეს იყოს სკოლამდელი, შეიძლება ეს იყოს უნივერსიტეტიდან წამოსული ბავშვები,
მოვიზიდოთ სოფლის მეურნეობაში. აი რას ფიქრობ, რა გვაქვს გასაკეთებელი? ნინო, არაჩვეულებრივ რამეს მეკითხები და პასუხი მაქვს გამზადებული ამაზე. Facebook-იც აკლებული მაქვს, არა მარტო Facebook-ი, სხვა სოციალური ქსელიც და პირდაპირ მივმართავ ხოლმე განათლების მინისტრს ბატონ ალექსანდრე ჯეჯელავას, სოფლის მეურნეობის მინისტრს ბატონ ლევანს. ჯერ ამ ადამიანების რომ ისინი ძალიან დიდი გულშემატკივრები არიან თავიანთი დარგის, რომელსაც მე ვსვეურობ და ასეც უნდა იყოს. უნდა გაკეთდეს აუცილებლად სკოლებთან არსებული პატარა საცდელი მეურნეობები. ეს არის ყველგან თემ სოფლიოს თუ ვინმე შემახსენებს იმას, რომ რაღაცა საბჭოთა კავშირის განმონაშთე ძალიან დიდი ბოდიში ყველასთან. სოფლიოს ყველა წამყვან ქვეყანას სკოლებში აქვს სპეციალური პროგრამები, პატარა სათფურები, რომლებიც სკოლასთან იმ სკოლის სათფურებშივე კეთდება და მოყავთ ის საჭმელი, რომელიც მე მათ სასადილოებში და ბუფეტებში გადაინაცვლებს და ჯანმრთელ კვებაზე არიან ორიენტირებულები. ეს ერთი მხარეა, როცა თქვათ იცი რა რითი კვებავს სასკოლო ან სკოლამდე, თუნდაც საბავშვო ბაღებში, რატომ არ შეიძლება იყოს პატარა ბაღები, სადაც ბავშვები თავის პაწაწუნა ხელებით ათესავენ, დარგავენ რაღაცას. შეიძლება დიდი ვერაფერი ვერ მოიყვანონ, მაგრამ ამ უნარჩვევებს გამოიმუჩავენ და რაც თავარია, გაუჩნდება ძალიან დიდი დამოკიდებულება სამყაროსადმი, ბუნებისადმი, იმისადმი რა შეიძლება მოიწიოს ადამიანმა და გაუჩნდებათ ასევე ფერმერებისადმი გარკვეული პატივისცემა და მათი შრომისადმი. გარდა იმისა, რომ ადამიანმა არ იცი სიტყვაზე, მე ვიცი ბავშვი, რომელსაც გონია, რომ ვაშლი მარტო სუპერმარკეტში მოდის, ხე არ უნახავს, ხო? აი ასეთი რაღაცები არის აბსოლუტურად ისეთი, სწორედ განათლების სამინისტროს გადასაწყვეტი, როგორ რა დოზით და რა ფორმით შეიტანს სასკოლო პროგრამაში სოფლის მეურნეობის თემებს. მე პირადად იცი შენ რომ მე ყველე ვარ და ყველი საწარმოც ავაშენეთ და პირველი რაც მოვთხოვეთ ჩემს ინვესტორს და პარტნიორს იყო რომ აუცილებლად ამ საწარმოსთან უნდა გაკეთებულიყო სასწავლებელი. ჩვენ არ გვყავს სხვათა შორის პროფესიონალი მეყოლები ეგრეთ წოდებული. არ გვყავს. აი ალბათმა რომელმაც სახში ყველი ამოიყვანა, იმას უკვე გონია რომ ყველიც კი ბუნებით ჩვენ ყველას ერთხელ მაინც ამოგვიყვანი ალბათ გვითამაშია მაინც რძესთან, მაგრამ ის ასაც ქვია პროფესიონალი მეყოლე, რომელსაც დაწყებული რძის მოლეკულიდან ყველაფერი უნდა იცოდეს და უნდა გრძნობდეს, ყველას უნდა ახლა ნებისმიერ ახლა და მეთანხმება რომ პარმაჯანოს გამკეთებელი ის მე იქ ეგრეთ წოდებული ვაიღებს ყულთან რომ მიიდებს ყოლ და მუსიკა ესმის და რომ დაუკაკონეს. აი ასეთი რანგის მეყოლები ჩვენ არ გვყავს. ამიტომ მე ვფიქრობ რომ აი თქვენი კითხვის პასუხად აუცილებლად ასეთი სკოლები საწარმოებთან უნდა გახდეს, ისევე როგორც არ გამოვტოვებ ამ ეთერს და არ ჩავაკვეხებ აქ, რომ უნდა გაჩნდეს ყველის მუზეუმები და ყველის მუზეუმების პატარ-პატარა საწარმო. ახლა მე ჩამოვედი გუშინ მესხეთიდან და ქალბატონ გარინა ინასალიძეს უკვე აქვს პატარა მუზეუმი. ქალბატონ ნანა დათაშულს ვაიოს ველზე 2200 მეტრის სიმაღლეზე ზღვის დონიდან აქვს ცდილობა რომ გააკეთოს პატარა აგროკომპლექსი, სადაც ასევე იქნება მუზეუმის ნაწილი. ესეც ყველაფერი შემეცნებაა და განათლება ერთგვარი, ხო? სოფლის მეურნეობაში და ჩვენს ისტორიაში. ესე რომ აი ეს არის პასუხი განათლების სამინისტრომ, სოფლის მეურნეობის სამინისტრომ, ყველამ. ალბათ ჩვენს თითოეულმა ჩვენთაგანმა. ჩვენ ხა მე თავისუფლად შემიძლია თუ ყოველგვარი ტრაბახის გარეშე რომ ხა ერთი ნინო ზამბახიძე და ერთი ანა მიქაძე არ არის სასაკურველი საკმარისი, მაგრამ ჩვენ საქმეს ნამდვილად ვაკეთებთ. ამას არ ვამბობ არანაირი გადაჭარბებით პირიქით. მადლობა შენ ყველაფერი იმისასაც აკეთებს და ჩემ თავსაც ვეთქვი მადლობა შენ. აუცილებლად. ცოტას ნამდვილად არ ვაკეთებ და ეს კარგია. და კარგია ის რომ ასეთი ადამიანი გაჩნდა ჩამოგვიგდოს. ხო არ ხა 60 ჩიტების ჭიკჭიკი გვესმის აგერ უკან ახალშობილია მალთაები გვყავს და პატარა ზევსის მემკვიდრე გვყავს აგერ, ხო? ეს ყველაფერი არის ჩვენი მომავალი. მე ვფიქრობ რომ ნანუკას აღმოჩენაც არ არის შემთხვევითი. ნანუკაც არის თქო ერთგვარი მესიჯი, ერთგვარი გზავნილი რომ ამ დარგს სოფლის მეურნეობას აქვს მომავალი საქართველოში. ნამდვილად სამწუხაროდ უნდა დაგემშვიდობოთ, იქიდან გამომდინარე რომ ჩვენი დრო ამოიწურა, ყველაფერი კარგი ძალიან მალე მთავრდება. ფიქრობ რომ ნანიკოს მაგალითი იქნება სწორედ ის გარდატეხა, სადაც ბევრი ჩვენი ახალგაზრდა ფერმერი თავის შვილს ზუსტად აი ისეთივე მოტივით გასდით, როგორც ქალბატონმა ნანამ თავისი შვილი გაზარდა. უთხრა მას რომ ძალიან კარგი იყო ფერმერობა, ეს ოჯახიდან რომ არ მოდიოდეს, წარმოუდგენელია რომ ბავშვს ესეთი განცდა ჰქონდეს და ესე უნდოდეს ფერმერობა და ესე სწორად ხედავდეს თავის მომავალს. ამიტომ ჩვენ დარგს, რომელსაც გაახალგაზრდავება სჭირდება, პირველი ნაბიჯი გადადგმული აქვს ყველაზე პატარა ახალგაზრდა ფერმერი ნანიკო ყავს. ნინო, მე მინდა ამ შემთხვევაში ცოტა ჩავიჭრა ამ ყველაფერში, კიდევ ერთხელ დილამშვიდობის. მინდა ერთადერთი კორექტივი შევიტანო, რომ კარგი არასდროს თავდება, მით უმეტეს სწრაფად. რამდენად სწორია ინფორმაცია იმის შესახებ, რომ თუ არ ვცდები, გუშინ იყო ყველის საერთაშორისო დღე. თუ შეგიძლია შენს კოლეგას დაეკითხო ანა მიქაძეს ამ თემასთან დაკავშირებით.
კი, ანა, შეკითხვა იყო ესეთი, ყველი საერთაშორისო დღე არის. დღეს თუ მეყველეთა საერთაშორისო. ყველის. გუშინ იყო ამერიკაზე იმობს ამას ჩვენ ერთი დღით დაგვიანებით, ამიტომ მათთან ვარ მომილოცა იმაში პირადში ეკო სალარიძემ და მეც კი არ ვიცოდი სხვათა შორის ამ დღის შესახებ ეკო მომილოცა სალარიძემ სოფლის მეურნეობის სამინისტრო დანი. ხო, მე სამწუხაროდ კი არა და საბედნიეროდ თომა ანას პირად მიმოწერასთან არა მაქვს ერთი რაც შემიძლია ვთქვა მხოლოდ რომ საქართველოს ფერმერთა ასოციაციას, საქართველოს მეყველეთა ასოციაციას, ნინო ზამბახიძეს მის წევრებს, ანა მიქაძეს თავის წევრებთან ერთად ვუოცავ ამ დღეს, თუნდაც ერთი დღის დაგვიანებით წარმოვიდგინოთ რომ ამერიკაში იყო გუშინ და დღეს დადგა საქართველოში შევცვალოთ ესე მთლიანად ეს დრო და აი ამ პატარა არაჩვეულებრივ ადამიანს ნინო ზამბახიძე კლიმატის შესაბამისად და საფხულის დროს დადგა და შესაბამისად აღარ გარჩა ჩვენთან სტუდიაში და აგერ გავიდა სუფთა ჰაერზე მართლა სამოთხის ხმები და ჭიკჭიკი მოდის წარმატებებს უსურვებ ახალგაზრდა დამწყებ ფერმერსაც მე მგონი ნინო ზამბახიძე 22 საუკუნეში გადადის და ისე იწყებს ზრუნვას თავის მომავალ წევრებზე და ორგანიზაციაზე წარმატებები ჩვენს პარტნიორს, კოლეგას და თანაწამყვანს და მადლობა მის სტუმრებს გადაცემაში მონაწილეობისთვის. ანა, ვიცი რომ ამბავი გაქვს, რომელიც გვახარებს ყველას და თან 22 საუკუნემდე ლოდინი არ მოგვიწევს Apple-ის ზოგადად დიდი ბიუროკრატიის მიუხედავად. ხო, ფერმიდან ვინაცვლებთ მაღალ ტექნოლოგიებში, Apple-მა მსოფლიო დეველოპერების კონფერენცია გამართა, სადაც ახალი მოწყობილობები და ოპერატიული სისტემები წარადგინა. iPhone-ებისათვის სულ მალე ხელმისაწვდომი iOS 11 იქნება ბეტა ვერსია,ახლაც ეძებენ უკვე ჩემი მეგობრები მაგალითად სოციალურ ქსელებში. ბოლო MacBook-ებისათვის კი ახალი High Sierra იქნება. საქართველოსთვის რამდენად იქნება ეს ყველაფერი უახლოეს მომავალში ხელმისაწვდომი, ამაზე და არა მხოლოდ ამ სიახლეებზე უკვე ჩვენი სტუმრები მოგვეციან ინფორმაციას. კახა სეფაშვილს და გვანცა ჩქარელს მასპინძლობთ iPlus-დან მოგესალმებით. მადლობა იმისთვის რომ ხართ ჩვენთან ერთად. გუშინ ჩემი ნიუსფიტი იყო სავსე iOS 11-ის ბეტა ვერსიის ძებნაში. დანარჩენი გაითვისეს უმრავლესო და ეხა ამაზეა. რამდენად გვაქვს და რამდენად არის საქართველოში iPhone-ის მომხმარებლებისათვის ყველა ეს ფუნქცია ხელმისაწვდომი და ბევრნაირი დისკუსია არსებობს ხოლმე ამაზე. კეთოთ კი, ანუ როგორც იცით დაანონსდა უკვე iOS 11, რომელიც ოფიციალურად ჩაიშობა სექტემბრიდან და ყველა მომხმარებელი, ვისაც აქვს iPhone 5S და ზემოთ, შეძლებს მის განახლებას. თუმცა ბეტა ვერსია უკვე ხელმისაწვდომი არის, მათ ვისაც უნდათ რომ წინასწარ დატესტონ და აი early adapter-ებს რო ეძახიან ხოლმე რომ სანამ გამომანამდე რომ უნდა დატესტონ, შეუძლიათ მორწონდნენ ჩვენს ფილიალებში და ჩვენ ეს ბეტა ვერსია დავუყენოთ, რათა მათაც გატესტონ და ქონდეთ ის სიამოვნება, რასაც ჩვენ დანარჩენი ადამიანები ველოდებით სექტემბრისთვის. ერთი სასიამოვნო სიახლე, რაც დარწმუნებული ვარ, ყველას გაგვახარებს ის არის, რომ iOS 11-დან უკვე Apple-მა დაამატა ოფიციალური ქართული კლავიატურა, ანუ აღარ დაგჭირდება ის ცალკე პროგრამები ქართული კლავიატურის ჩამოტვირთვა აღარ დაგჭირდება და ძალიან სასიხარულო არის. კახა, წმინდა სამომხმარებლო დონეზე, ანუ ტექნიკურზე მერე გადავიდეთ. რა სხვაობა არის მომხმარებლისთვის გარდა იმისა, რომ უბრალოდ ლეგალიზებული ვიქნებით de facto de jure სექტემბერში, ბოლომდე iOS-ის მიერ, ანუ Apple-მაც გვაღიარა. ილოცავთ და შესაბამისად არ ბევრი გვაღიარა მანამდეც, მაგრამ ეხლა აი ამ კონკრეტულ ნაწილში სხვაობა მომხმარებლისთვის რა არის? სხვაობა იქნება ის, რომ ეს კლავიატურა იქნება ჩაშენებული და არ იქნება სერდაფ აპლიკაციებს რომ ეძახიან, ან პოლსკა რაღაცეები რო წერია, იქაც ჩვეულებრივად ქართული იქნება და რა თქმა უნდა ეს რახან ქარხნული იქნება შედარებით, ანუ არ იქნება ის ხარვეზები, რაც მოყვება მაგალითად მესამე ტიპის კლავიატურას. გულისხმობთ თუნდაც გაჭედვას ან ასოების გამოკლებას და საერთოდ სხვა ინტერფეისი აქვს მას. ამიტომ ბევრი ჩვენგან ვინც iPhone-ის გვერდი კლავიატურაზე ვართ მიჩვეული მაგალითად ლათინურად წერას, შევძლებთ რომ მარტივად გადავიდეთ და უფრო მარტივად და სწრაფად ვწეროთ ქართულადაც, იმიტომ რომ მაინც ქარხნული კლავიატურა იქნება. ჩემთვის ეს ძალიან კარგი არის ქართული კლავიატურა რომ ემატება გამომდინარე იქიდან რომ იცით საქართველოში ყოველწლიურად იზრდება და იზრდება Apple-ის მომხმარებლები ასევე საერთოდ არც ბევრი რაღაც 10%-ამდეა smartphone-ების მობილურობის მომხმარებელთა წილში iPhone-ის მომხმარებელთა რაოდენობა როგორც მარგულება კომისია მართლა 10%-ია
მეგონი მეტია. რა 10% კომუნიკაციების მარგულმა კომისიამ გამოყენა კი ბოლოს ეს ინფორმაცია. განსასთან კიდე ერთი კითხვა მომწონს სანამ სხვა რაღაცებსაც ვიკითხე. და რაც და ნელ-ნელა ხდება ქართული საქართველოს ინტეგრაცია გულისხმობ მალე დაემატება Apple-ის სერვისები, რაც აქამდე არ იყო ჩვენთვის ხელმისაწვდომი, მაგალითად 2018 წლიდან დიდი ალბათობით და როგორც ეკონომიკის სამინისტროც გვაუწყებდა, გაეშვება მაგალითად App Store ქართველებისთვის, გულისხმობ შეგვიძლია რომ ქართული ბარათებით უკვე შევიძინოთ ის სერვისები, რასაც Apple გვთავაზობს. ამაზე ჩვენ საუბრობთ გახსოვს ჩართო რომ მქონდა შეერთებული შტატებიდან მას შესაძაც ვიზიტისას შედგა შეხვედრები სწორედ App Store-ის საქართველოსთან ადაპტირებას. თუ ვერთები დათო ბაქრაძემ არ მახსოვს ზუსტად დათო გვესაუბრებოდა, მაგრამ გიორგი ციკოლია მოგიდასტურა. გიორგი ციკოლია იყო წყარო ინფორმაცია. რამდენი ხანია არ მომიკითხი ხარ ჩემი ამერიკელი მეგობრები. მოკითხები საქმე ენდილი სტუდიიდან და დიდი მადლობა რომ კახამ ეს ინფორმაცია კი, ასე არის და ეს სასიამოვნო პროცესი არის გამდენილი იქით რომ ისევ ჩვენი დამსახურებაა გულისხმობ ქართველი Apple-ის მომხმარებლების ვინაიდან როდესაც ტელეფონი აქტიურდება Apple ხომ ხედავს და რახან სტატისტიკა კი ჩვენს ბაზარზე შესაბამისად დაინტერესებაც არის გამოწვეული და ძალიან სასიხარულო. შესავალი გააკეთა სტატისტიკასთან და მომხმარებასთან დაკავშირებით კახამ კვანცა ჩქარეული მინდა წარმოგიდგინოთ იგი iPlus-ის აღმასრულებელი მენეჯერია. სხვა კითხვებიც გვაქვს ამ კომპანიასთან დაკავშირებით ეს დავები და ამბები რომ მოჩი, მაგრამ მანამდე სხვა რამ მაინტერესებს. თუ გამსაზღვრელია მოხმარების ზრდა, რაც ფაქტია. ციფრები, რომელსაც მარეგულირებელი კომისია დებს, კვანცა რამდენად ადეკვატურია გულისხმობ იმისა, რომ იგივე დარწმუნებული ვარ, ხა ჩვენი ოფიციალური პირების აქტიურობის გარდა, მიმოწერის გარდა Apple-ისა და Office-თან ისინი უყურებენ თავს. ეს არის მოხმარების კოეფიციენტი. მე მგონია რომ ეს განსაზღვრელი იყო. ძალიან. მე მოусმინე ახლა რაღაც პროცენტულ მაჩვენებას, რომელიც თქვენ მითხარით, მაგრამ სიმართლე გითხრათ ვერ დავეთანხმები, რომ მხოლოდ 10% არის, იმიტომ რომ მისი ხარისხიდან, მისი ვიზუალური ასე ვთქვათ დიზაინიდან გამომდინარე საკმაოდ დიდი მოთხოვნა არის Apple-ის პროდუქციაზე. ამან განაპირობა სწორედ ჩვენი ფილიალების დამატება, ანუ ეს ნიშნავს იმას, რომ მომხმარების რაოდენობა იზრდება, Apple-ის ტექნიკაზე მოთხოვნაც იზრდება და სიმართლე გითხრათ, აი ეს ციფრი ხარაც თქვენ დაასახელეთ, მე არ მარეგულირებელმა კვანცა. ხო, მაგრამ ხარ რამდენად სწორი პროცენტი არის, ეხა ამაში სიმართლე გითხრათ, მე ცოტა ეჭვი შემაქვს. მეთოდოლოგია დათმის ნამდვილად არ ვიცი, თუმცა როგორც აღნიშნავენ, აი 20% იყო სხვა ყველა დანარჩენი და იყო ჩამონათვალში Samsung, Lenovo, Huawei და სხვა დანარჩენი იყო 20%-ად, აი 9 რაღაც იყო. გამიგზავნოთ, კარგი იქნება, მაგრამ ორი ფაქტორი არის, მანდ ერთი რომ დანარჩენი მოდელები რა თქმა უნდა უფრო დიდი ბაზარი არის, ვიდრე მაგალითად Apple ერთი არის და მეორე ფაქტი რაც მე ვიცი დაზუსტებით არის ის, რომ ჩვენი მაღაზია მხოლოდ საქართველოში ან უკვე მილიონზე მეტ ადამიანს მოემსახურა, ის ეს დავამესოთ კიდევაც და თქვენი ბიზნეს შესახებაც მინდა გითხოთ, გარდა იმ გლობალური ბიზნესზე, როგორც არის ამ შემთხვევაში Apple, როგორი არის ტენდენცია მომხმარებლების რაოდენობის ზრდა, როგორი ტემპით მიდის და iPhone-ის მომხმარებლების ტიპი მინდა რომ დამეხასიათოთ, აი ვინ არიან ძირითადად და ვინ გაკითხავთ? რა ტიპები არიან? ეს ცოტა ისეთი თემა არის, ახლა კონკრეტულად ერთ კატეგორიას ვერ და მაინტერესებს. რას ირჩევენ? რა არის მათი პრიორიტეტი? იცით, არიან სტუდენტები, არიან ბიზნესმენები, არიან სხვადასხვა, ასე ვთქვათ, შოუ ბიზნესის წარმომადგენლები, ანუ აი ესე კონკრეტულად ვერ ვიტყვით ჩვენ რომ სატელევიზიო წამყვანები და ასე შემდეგ. აი თუნდაც თქვენც ახლა ვიყენებთ Apple-ის პროდუქციას აქედან გამომდინარე. ნამდვილად მოთხოვნა მე მაინტერესებს რას ითხოვენ იმისათვის რომ მიიღონ ის შედეგი, ან ის მომსახურება, რასაც Apple-ის თავაზობს ამ შემთხვევაში და შესაბამისად თქვენი დახმარებით თავაზობს Apple საქართველოში. ანუ გარდა ტექნიკისა, Apple-ის ტექნიკისა ითხოვენ ამ ყველაფერზე სერვისს. ითხოვენ როგორც ტექნიკურ სერვისს, ასევე ითხოვენ პროგრამულ მომსახურებასაც და სწორედ ამასთან დაკავშირებით მე მინდა რომ ესეთი სიახლეც გითხრათ, რომ დაახლოებით ჩვენს კომპანიაში ბოლო 1 წელი არის, რაც განახლებული მენეჯმენტი არის და მუდმივად ცდილობს რომ წელიწადია კვანცა? დაახლოებით 1 წელი არის თვითონ მენეჯმენტი, რაც ახალი არის და ამ 1 წლის განმავლობაში მუდმივად ცდილობს რომ მომხმარებლებს შესთავაზონ სიახლის სერვისები და აქედან გამომდინარე ჩვენ დღეს დავამატეთ მომსახურება როგორც ადგილზე გვაქვს, ასევე შეგვიძლია რომ ჩვენ ვესტუმროთ ჩვენს მომხმარებლებს ნებისმიერ ადგილას, იქნება ეს სახლი, სამსახური და ადგილზე გავუწიოთ როგორც ტექნიკური, ასევე პროგრამული მომსახურება და მომხმარებლების მხოლოდ ის გადარჩენია რომ მხოლოდ ერთი ზარი ჩვენთან დარეკონ. ანუ აქამდე თუ მომხმარებელი ირჩევდა iPlus-ში თუ სხვა
სხვაგან სად მისულიყო, ან ეძებდა ახლო ლოკაციას, სადაც იყო თვითონ განლაგებული დღეიდან მომხმარებელს შეუძლია რომ რეკავს ჩვენს ცხელხაზზე აკეთებს ჩვეულებრივ შეკვეთას საიმისოდ რომ თუ დიაგნოსტიკის დონეზე ეუნება ეს და ეს ჭირ ჩემ ტელეფონს ამ პირდაპირ მოდიან და ფაქტიურად სადაც არ უნდა იყოს მიდის თბილისის მასშტაბით ხო? კი ბატონო თბილისის მასშტაბით ამ ეტაპზე თბილისის მასშტაბით და შეიძლება ეს იყოს დაზიანებული iPhone-ი შეიძლება მომხმარებელს ჭირდებოდეს უბრალოდ პროგრამული უზრუნველყოფა და ეს ყველაფერი ჩვენ უკვე შეგვიძლია რომ უკვე ადგილზე შევთავაზოთ ჩვენს მომხმარებელს კი ბატონო ესეც ჩვენ გავაკეთეთ იქიდან გამომდინარე რომ აი ამ ერთი წლის განმავლობაში ჩვენ ვატარებდით მონიტორინგს, ანუ უკავშირდებოდით ჩვენს მომხმარებელს და უკვე უშუალოდ მას ვეკითხებოდით, რაიმე შენიშვნები, რაიმე რჩევები ხო არ ქონდა ჩვენი კომპანიის მიმართ, რამდენად მოეწონა ჩვენი მომსახურება და იყო ასე ვთქვათ, რამდენიმე შენიშვნა იმასთან დაკავშირებით ან სურვილი, რომ კარგი იქნებოდა, რომ ხშირად ზოგი ვერ ახერხებდა ჩვენთან ადგილზე მოსვლას და კარგი იქნებოდა, რომ ჩვენ სერვისი გაგვეწია მათთვის ადგილზე და შემდეგ ამ ყველაფერზე ჩვენ ვისაუბრეთ, გავიარეთ ეს თემა და დღეს უკვე მომხმარებელს ვთავაზობთ სწორედ აი ამ სიახლეს რომ შეგვიძლია ადგილზე მოვემსახუროთ. სერვისთან ერთად თქვენ სთავაზობთ ასევე iBot-ის პროგრამასაც, აი ამასთან დაკავშირებით მინდა რომ მომხდეთ, თორემ მე როცა პირველად ინტერნეტში აღმოაჩინე, ვერ მივხვდი, რამდენად შეიძლება ის ქართული ყოფილიყო ან საქართველოში კონკრეტული კომპანიის, მით უმეტეს ამ შემთხვევაში თქვენი წარმოებული, რას ნიშნავს, ვისთვის არის და მხოლოდ თქვენი კლიენტებისთვის არის თუ არა? ზოგადად iBot-ი ნიშნავს ჩვენთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი, როგორც ჩვენი კომპანიისთვის, გამომდინარე იქიდან რომ კომპანიის პოლიტიკა არის ის რომ მარტივი კომუნიკაცია იყოს რაც შეიძლება მომხმარებელთან. ნუ გავითვალისწინეთ ის რომ თუნდაც ან ჩვენი სოციმედია მენეჯერები ან კოლ-ცენტრის თანამშრომლები მაინც ადამიანები არიან და შეიძლება ისე სწრაფად ან წამში ვერ მიაწოდონ ინფორმაცია ჩვენს მომხმარებელს. სწორედ აქედან გაჩნდა ეს iBot-ის იდეა და იდეა მდგომარეობს შემდეგში რომ მაგალითად ყველაზე ჩვენ გავაკეთეთ ანალიზი, ანუ ეს ჩვენი iBot-ის იდეა გავუმხილეთ სამ ჩვენს ერთგულ მომხმარებელს და ისინი მოკლედ ტესტავდნენ ჩვენთან ერთად და გვინდა და დავყურებოდით მომხმარებლების სურვილს და შეგვექნა ისეთი პროდუქტი, რომელიც არა მხოლოდ ბოტი არის, რომ მიწერე და მოგწერე და ვარამაგარი არის, არამედ თვითონ გამოყენებადი რო ყოფილიყო. ანუ მაგალითად ძალიან მარტივია, შეგიძლიათ მიწეროთ ჩვენს iBot-ს და ის გიჩვენ გზას ჩვენს უახლოეს ფილიალამდე. ან დაგითვლით განმოდების პროცესს, თქვათ, რამდენ თვეზე გინდა, რა მოდელი გინდა, ან მოდელები შეუძლია რომ შეადაროთ. ეს თქვენ შიგნით შექმნილი აპლიკაციაა თუ რა არის? დიახ, ან Facebook-ზე შეგიძლიათ მოძებნოთ iBot-ი და ესაუბროთ. და მას Facebook-ის საშუალებით გახავ ესაუბრები? Facebook-ის საშუალებით შეგიძლიათ ესარგებლოთ, ქართულად საუბრობს და ყველაზე მნიშვნელოვანი ის არის, რომ მომხმარებელთან ჭორაობა თვითონ უკვე უყვარს და რაც მეც ვესაუბრებით, ანუ ტესტირების რეჟიმში არის, რაც ჩვენ მეც ვეჭორავით და ვესაუბრებით ჩვენს ამეც უყვარს ჭორაობა. მეც კი როგორც თვითონ ამბობს, არ ძინავს და მზად არის მუდამ ჩვენს მომხმარებელს ეკონტაქტოს და შეგიძლიათ ვერ დატესტოთ. თავარი ღამე არ გაგიფუშტეთ. ტელეფონი და iBot-ი არ დაგჭირდეს, მაგრამ i+-ში რაღაც საუბრობთ გონო iBot-თან ერთად ძალიან კიდევ ერთი მნიშვნელოვანი სიახლე დამოდეთ, რაც ჩვენი აზრით გაგვიმარტივებს მომხმარებელთან ურთიერთობას, წარმოედგინეთ, ნუ აი თქვენ დატოვეთ ტელეფონი, ხო? მაგალითად ჩვენ სერვის ცენტრში ეკრანი შეცვლაზე და ნუ ეხლა პირდაპირ ეთერში ვართ, თქვენ ვერ მიიღებთ ჩვენგან ზარებს, ან გაინტერესებთ რა ხდება ჩვენს ტელეფონს. თქვენ შეგიძლიათ მარტივად შეგრძნოთ ჩვენს ვებგვერდზე iPhone + G-ზე, იქ დააჭიროთ უბრალოდ სერვის სტატუსს, ჩაწეროთ თქვენი ტელეფონის email კოდი და იქ ნახოთ რა ეტაპზე არის პირდაპირ რეჟიმში, რა ეტაპზე არის თქვენი ტელეფონი, რამდენი არის სავარაუდო მოლოდინის დრო და რა real time-ში უყურებს და გადაგეგმო დღეს როდის მიაკითხო ბოლოს კი ანუ გეცოდინებათ რომ 4 საათში იქნება მზად თუ საათნახევარში და კლიენტების მომსახურების ძალიან ბევრი კრიტერიუმი ჩამოთვალეს და როგორც ჩანს და რასაც ახლა უყურებ ბოლო პერიოდში ეს იყო ერთ-ერთი მთავარი სამიზნე თქვენთვის რომ კლიენტის მომსახურება ყოფილიყო გამარტივებული დროში უფრო დაჩქარებული კიდევ ერთი სერვისი რომელიც ეს არის უკვე კონკრეტული ადამიანებისათვის სოლო ნაწილი აი ამაზეც მინდა რომ თქვენ გამოვიწყდეთ ინფორმაცია. ანუ იცით რომ დიდი ხანია თქვათ ჩვენ ყავს უკვე ბევრი მომხმარებელი, მაგრამ აქედან ყავს ჩვენ ბევრი VIP მომხმარებელიც, რომელიც მუდმივად ჩვენი მომხმარებელი არის და ამიტომ გადავწყვიტეთ და გაგვიკეთებინა მათთვის სიურპრიზი და ჩვენ შევქმნით Solo Plus-ის ბარათები.
სოლო პლუსის ბარათები, კი ბატონო, ჩვენ გადავეცით ეს ბარათები ჩვენს მომხმარებლებს და ყველაზე საინტერესო აქ ის არის, რომ მათ უკვე ცალკე ინდივიდუალური ფასდაკლებებით შეუძლია, რომ ჩვენთან ისარგებლონ და გარდა ამისა, კომპანიამ გამოყო რამდენიმე პირი, რამდენიმე თანამშრომელი კონკრეტულად ჩვენი სოლო მომხმარებლებისათვის, რომლებიც არა მარტო სატელეფონო რეჟიმში, არამედ ადგილზეც არჩევინებენ მათთვის სასურველ ტექნიკას, მათთვის სასურველ აქსესუარებს. და ახლა გაინტერესებით შეიძლება Apple-ის ტექნიკა შეცვალო, რომ სოლო კლიენტი გახდე. იცით როგორ არის, აქ ძალიან დიდი დრო დაგვჭირდა ჩვენ ამისთვის, რომ ეს ყველაფერი გაგვეულო, იმიტომ რომ დიდი მნიშვნელობა აქვს, რამდენჯერ მოდის მომხმარებელი, რამდენ პროდუქციას ყიდულობს, რამდენ თანხას ხარჯავს ის შენთან და აქედან გამომდინარე, საკმაოდ დრო დასჭირდა ამ ყველაფერს, რომ ჩვენ სოლო მომხმარებლები გადაგვერჩია, ასე ვთქვათ. და როგორც წეგან ვამბობდი, გამოყოფილი არის კონკრეტულად პირი, რომელიც სატელეფონო რეჟიმშიც და ისეც ადგილზე არჩევინებს უკვე მომხმარებელს, მისთვის სასურველ მომსახურებას, აქსესუარებს თუ ტექნიკურ დივაისებს და შემდეგ უკვე, როდესაც ყველაფერს შეარჩევინებს, უკვე სარგებლობს აი ამ ინდივიდუალური ფასდაკლებებით, რომელიც საკმაოდ მაღალი არის და ამ ყველაფერმა გაამართლა და დღითი დღე მატულობს ჩვენი, ასე ვთქვათ, VIP მომხმარებლების რიცხვი. შესაბამისად, ჩვენთვის სასურველი ტექნიკის წარმომადგენლობათა რაოდენობა. ხო, თავი არ დაზიანდეს და თუ დაზიანდება პირდაპირ მოხარული იქნება გესტუმრული ტექნიკასთან ერთად. აწყო ახლა კახამ შემდეიჯდა პირდაპირ ეთერში ამ დროს ტელეფონი ჩვენთან შეიცვლება და მე შევალთ თუ მომწყინდა ეთერის დროს აიბოც წავეჭორავები და მე რაღაც ან ნახავ მე რა აიბოტისტება ეთერის დროს ბლოკა. ეს იმეკლე გითხრათ ახლა ის სიახლეები რაც დღეს ჩვენ თქვენ გითხარით და ასევე ჩვენს მაყურებელს ძალიან დიდი დამსახურება არის ზუსტად იმ მონიტორინგის შედეგად რომელსაც ჩვენ ვატარებდით და ეს ყველაფერი გააკეთა ჩვენმა მომხმარებლებმა და მინდა თქვენი ეთერით ვისარგებლო და ძალიან დიდი მადლობა უთხრა მათ რომ გვეხმარებიან სერვისის გაუმჯობესებაში. კარგია ეს თავდავალობა მე ვაფასებ კონცერტჩქარეულის თავდავალობას თუმცა აი პლუს ალგე მადლობა ის გენერალურ მენეჯერს და აღმასრულებელ მენეჯერს განსააჩქარეულთან ერთად კახასეპაშვილიც სტუმრობდა. მადლობა მათ მომხმარებლებს, მაგრამ მადლობა მათ რომ ესეთ დამატებითი სერვისებს და რაც თავარი აათყობინებ ჩვენს რადიო მსმენელსაც, მათ შორის შემოგვანცა, ანუ coverage მეტია, საიმისოთ რომ მიაკითხონ სადაც საჭიროა, გახდნენ უფრო მეტად. აი პლუსის მომხმარებლები საიმისოთ რომ თავიანთი დროს დაზოგონ თანხებიც და პრინციპში ყველანაირი რესურსი, თავი რესურსი ესა. კარგი, ჩვენ ახლა კალენდრის კოლაჟი გვაქვს, ვიდრე გავალთ რეკლამაზე. სულ მალე გავაგზავნებთ საკმაოდ საინტერესო თემებზე საუბარს. არ დაგავიწყდეთ TV პირველზე დარჩით და დილა გაატარეთ საქმიანად და ასევე გვისმენთ რადიო ჰერეთის და რადიო თბილისის საშუალებით. 1848 წლის 7 ივნის პარიზში გაზეთ ნაციონალის დირექტორის კლოვ გოგენის ოჯახში დაიბადა ფრანგი ფერმწერი პოლ გოგენი. მისი მხატვრული ნიჭი პირველად კამილ პისარომ აღმოაჩინა, მისგან მიიღო პოლმა პირველი გაკვეთილებიც. შემდეგ კოლაროსის აკადემიის ეგრეთ წოდებულ უპროფესორო გაკვეთილებს ესწრებოდა. 1876 წელს გოგენის ფერწერული დილო პარიზის სალონმა მიიღო და გამოფინა. გარკვეული პერიოდი გოგენი იმპრესიონისტის გავლენას განიცდის, თუმცა პარალელურად ასახვის საკუთარ განსხვავებულ ფორმებსაც ეძებს. მონაწილეობას იღებს იმპრესიონისტების გამოფენაში. გოგენი მუშაობისას იყენებს კუნძულზე არსებულ ბუნებრივ მასალას, ხატავს ტაიტიზე დამზადებულ უხეშტილოზე და ქმნის საუკეთესო ნამუშევრებს. მხატვარმა სიცოცხლე 1903 წელს თავის საოცნებო მარკიზის კუნძულზე დაასრულა. 1929 წლის 7 ივნის ძალაში შევიდა ლატერანის ხელშეკრულება, რომლის ძალითაც ვატიკანის ეპარქიამ სრული სუვერენიტეტი შეიძინა. ხელშეკრულება იტალიის სამეფოსა და წმინდა ეპარქიას შორის გაფორმდა. ვატიკანის პოლიტიკური სისტემა არამემკვიდრეობითი მონარქიის ერთ-ერთი იშვიათი გამონაკლისია. პაპი თეოკრატიული მონარქია და მისი ტიტული არამემკვიდრეობით, არამედ კარდინალთა კოლეგიის არჩევის მიხედვით გადაეცემა მომდევნო პონტიფიკოს. პაპს აქვს გადამწყვეტი აღმასრულებელი, საკანონმდებლო და სასამართლო ძალაუფლება ვატიკანში.
რეკლამის შემდეგ საქმიანი დილით დავბრუნდით პირდაპირ ეთერში პირველის მაყურებლებისათვის და რადიოების ერეთის და თბილისის მსმენელებისთვის. საინტერესო ამბავი გვაქვს თქვენთვის ტექნოპარკში პროგრამირების ინკლუზიური კურსის დახურვის ცერემონია შედგა და უსინათლოებისათვის შექმნილი ლარის კუპიურების ამომცნობი აპლიკაციის ლარი რიდერის პრეზენტაცია გაიმართა. ტექნოლოგიური სიახლეების თემას განვაგრძელებთ. პრინციპში პროგრამირების ინკლუზიური კურსი თავის მხრივ სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა სამინისტროს მიერ განხორციელდა და ის გათვლილი იყო შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებზე და მიზნად მობილური აპლიკაციების დეველოპმენტის შესწავლას უკვე ნულიდან ისახავდა. ანუ მათთვის ვისაც საერთოდ არ ქონია ამ პროცესთან აქამდე შეხება და თქვენ წარმოვიდგინეთ, როგორც გითხარით, ლარი რიდერი ამ ნულიდან დაწყებული სწავლის შედეგია. საპილოტოდ ინკლუზიურ კლასში 10 შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირი იყო შერჩეული, კურსი 7 მათგანმა დაასრულა და წარმატებულმა მონაწილეებმა ტრენინგების დახმარებით ლარის ამომცნობი აპლიკაცია შექმნეს. თავად ამ აპლიკაციის, ამ კურსის და ზოგადად ამ მიმართულების შესახებ უკვე ჩვენი სტუმრები უფრო მეც გვეტყვიან. ქრისტინა კაპანაძე, სპორტის სამინისტროს შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა საზოგადოებაში ინკლუზიური პროგრამის ხელმძღვანელს და მარიამ ჯოგლიძეს UG ლემონდოს ტრენინგ ცენტრის მენეჯერს მასპინძლობთ. მოგესალმებით, მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. მოდი ჯერ გულშემატკივარი პრეზენტაციით დავიწყოთ და ლარი რიდერზე მინდა ცოტა ინფორმაცია მოვისმინოთ თქვენგან. საერთოდ რას ნიშნავდა და რას გულისხმობდა ეს პროექტი? როგორც ვახსენე, 10 ადამიანი იყო შერჩეული, 7-მა მოახერხა რომ დაესრულებინა წარმატებით და მივიღეთ კონკრეტული შედეგი, კონკრეტული პროდუქტი, რომელიც დაეხმარება ასევე შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებს, ამ შემთხვევაში უსინათლოებზე არის მთავარი აქცენტი. მოგესალმებით კიდევ ერთხელ. ზოგადად სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა სამინისტროს ერთ-ერთი მთავარი მიმართულებაა შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ახალგაზრდები. უკვე წლები ამ კუთხით ახორციელებთ სხვადასხვა სპორტულ, კულტურულ და საგანმანათლებლო აქტივობებს. და ერთ-ერთი ესეთი აქტივობა იყო პროგრამირების ინკლუზიური კურსი. ჩვენ საკმაოდ ესეთი აქტიური, მჭიდრო ურთიერთობა გვაქვს თვითონ ჩვენს ბენეფიციარებთან, შემპირთა საკითხებზე მომუშავე სამთავრობო თუ არასამთავრობო სექტორებთან. ყოველთვის ვითვალისწინებთ მათ ინტერესს, მათ სურვილს და შესაბამისად მათი ინტერესთან გამომდინარე, რაც იყო ამ ტექნოლოგიების განვითარებასთან დაკავშირებით, შევიმუშავეთ პროექტი და გადავწყვეტეთ, რომ მათთვისაც მიგვეცათ სოდნა, რომლის საფუძველზეც ისინი შეძლებდნენ მსოფლიოს ბაზარზე ყველაზე მაღალანაცვლად პროფესიის დაუფლებას. რამდენი ხანი იყო ეს სასწავლო კურსი? იმიტომ რომ ვსაუბრობთ, რომ ნულიდან დაიწყეს მათ პროგრამირების სწავლა პრინციპში, აი რამდენი ხანი ქონდათ გათვლილი და რამდენი ხანში მოხერხდა ეს ყველაფერი? პროექტის დეტალებზე თვითონ პროექტის კოორდინატორი გვესაუბრება, მაგრამ პროექტის ამ თეორიული კურსი მიმდინარეობდა 3 თვე, რასაც მოუყვა მერე შემდგომში ანუ ერთთვიანი პრაქტიკული კურსი. ტექნიკურ დეტალებზე მარიამ მისაუბრებს, რაც თავარია, რაც ჩვენთვისაც იყო საინტერესო, პროექტი იყო საპილოტე, ჩვენთვისაც საკმაოდ ახალი პროდუქტი იქნებოდა, ახალი ინკლუზიური კლასი შეიქმნა, სადაც შეშემოპირებმა პირველად შეძლეს დაუფლებოდნენ მობილური აპლიკაციების დეველოპმენტს. ჩვენთვის არ იყო მარტო მთავარი მიზანი ის, რომ ტრენინგად ყოფილიყო, შედეგზე ვიყავით ორიენტირებულები და შედეგი რა უნდა ყოფილიყო ეს თავიდანვე სამინისტროს მიერ განისაზღვრა თუ მარიამს კითხვა ეკეთება? არა, რა თქმა უნდა, ეს ჩვენი მიზანი იყო, რომ ტრენინგის დასრულების შემდგომ ტრენინგში მონაწილეებს შეეცლებოდათ ელემენტარულად შეექმნათ პროდუქტი, ხელშესახებრივი პროდუქტი, შეექმნათ საპილოტე ვარიანტის მსგავსი თუ ერთი პროდუქტი, ანუ ერთი აპლიკაცია. და მე ძალიან მიამაყება, რომ ჩვენ შევძელით და გაამართლა პროექტი დახურა 3 წარმატებულმა ადამიანმა, რომელიც შემდგომში ამ აპლიკაციის შექმნას, რომელიც თქვენ ახსენეთ, ლარი რიდერი დასაქმდა. ნუ ტექნიკურ დეტალებზე მარიამ კი ვიკითხე, მაგრამ მაინც დავუძებ, ანუ გასაგებია, რომ კონკრეტული შედეგი უნდოდა ამ პროექტის ორგანიზატორებს. ლარი რიდერი რომ ყოფილიყო და არა სხვა რომ მიმართულება, ეს თავად მონაწილეებმა გააწყდა ეს? მონაწილეებს სურდათ, რომ შექმნათ ისეთი პროდუქტი, რომელთაც შეძლებდნენ დახმარებოდნენ დანარჩენ შეზღუდულ შესაძლებლობების პირებს, ესე ვთქვათ. და უშუალოდ ანუ იდეის ავტორი კურსის ხელმძღვანელი იყო თუ მათ გაუშვათ? ანუ ერთობლივად ჩვენ მენტორიშიპს უწევდით, თვითონ მონაწილეებს ვახორციელებდით სხვადასხვა შეშემოპირთა საკითხებზე მომუშავე არასამთავრობო ორგანიზაციებს და ერთ-ერთი არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენელმა, რომელიც მუშაობდა უსინათლოთა საკითხებზე, თქვა, რომ საერთაშორისო მასშტაბით ანუ არის მსგავსი ანუ აპლიკაცია და რატომ არ უნდა შექმნათ ქართულ სივრცეში. რა თქმა უნდა, ჩვენ ესე ცოტა შეგვეშინდა. საკმაოდ ძლიერი და დიდი გამოწვევა იყო, მაგრამ ჩვენ უბრალოდ შევთავაზეთ და რაც მთავარია თვითონ მონაწილეებმა მოიდომეს და შეძლეს მაქსიმალური რომ პროდუქტი დაეთოთ.
როგორ მიმდინარეობდა პროცესი სწავლების პროცესთან დაკავშირებით მაინტერესებს. აი როგორ მოხდეთ? ეს ხომ არის ის სფერო, რომელსაც აი მოთხრობას წაიკითხავ და შინ არის მოყვები. ხო, ეს არის ტექნიკური მიმართულება. როგორ შეარჩიეთ მონაწილეები თავად მათი სურვილი რამდენად იყო, რომ ნულიდან ესწავლოთ და კონკრეტული შედეგის მიღებას ელოდებოდნენ თუ არა ისე? სამინისტროს ინიციატივით იუჯით ლემონდ ტრეინინგ ცენტრში ჩატარდა პროგრამირების ინკლუზიური კურსი, რომელიც თავდაპირველად ჩატარდა ჰაკათონი. მონაწილეობა მიიღო დაახლოებით 30-35 მონაწილემ, საიდანაც შეირჩა 10 კონკურსანტი, რომელიც გადიოდა პროგრამირების ინტენსიურ კურსს. თავდაპირველად ჩატარდა 2 კვირიანი Swift-ის დეველოპმენტის კურსი, სადაც 0-დან ისწავლეს რაღაც პროგრამირების საფუძვლები და შემდეგ უკვე 3 თვის განმავლობაში სწავლობდნენ iOS development-ს კურსს. 2 კვირა და პლუს 3 თვე. 2 კვირა და პლუს 3 თვე კი. ამ 3 თვის განმავლობაში უკვე ქმნიდნენ პატარ-პატარა აპლიკაციებს, როგორც არის თქვა კალკულატორი, რაიმე სხვადასხვა ჩანართებში ჩართვა ამ აპლიკაციებში და უკვე კურსის ბოლოს, ანუ მათ უტარდებოდათ სხვადასხვა გამოცდები, კურსი დაამთავრა სამწუხაროდ მხოლოდ 7-მა, იმიტომ რომ გარკვეული ბარიერები მაინც ჰქონდათ და უკვე აპლიკაციაზე იმუშავა 2 ადამიანმა ამ კურსის დამთავრების შემდეგ. რომელებიც მომავალშიც გააგრძელებენ მასზე მუშაობას, იმიტომ რომ აპლიკაცია დაიხვეწოს კიდევ. რა თქმა უნდა, იმიტომ რომ საჭიროებს გარკვეულ დახვეწას, რადგან მსოფლიოს მასშტაბით არსებობს მსგავსი კულტურული სამომცნობი აპლიკაციები, თუმცა მათზე მუშაობენ დაახლოებით 6-10 წელი გამოცდილი პროგრამისტები და ტესტის რეჟიმი აუცილებლად დაჭირდება ნებისმიერი აპლიკაციის, თქვათ, წარდგენას შემდეგ უკვე მომავალში არ აქვს მნიშვნელობა პროფესიონალი ხმის მას თუ რაღაც სამთვეში შესწავლილი, თქვათ, მიმართულების წარმომადგენელი. მომავალში გეგმოთ თუ არა მსგავსი პრაქტიკის გამეორებას, თუ არიან დაინტერესებული ხალხი და როგორ შეირჩნენ ის ადამიანები, ვინც მიიღეს ამ პროგრამაში და პროექტში მონაწილეობა. როგორც გაქვთ ბაზა, როგორც რეკლამის დროს საუბრობთ, უკვე რამდენიმე წელია, რაც ამ მიმართულებით მუშაობა მიმდინარეობს. ჩვენ საკმაოდ კიდევ ერთხელ გავმეორდები, აქტიური მუშაობა გვაქვს, აქტიური კომუნიკაცია გვაქვს სხვადასხვა შეშმობილთა საკითხებზე მომუშავე არასამთავრობო ორგანიზაციებთან უშუალოდ ჩვენს გვაქვს წლების განმავლობაში დაგროვილი ბენეფიციართა რაოდენობა, რომელთაც მივეწოდეთ ინფორმაცია, ანუ გავავრცელეთ სოციალურ ქსელში, მედიაში, რომ ვიწყებდით მსგავსი ტიპის საპილოტო პროექტს. სამწუხაროდ პირველ ეტაპზე უნდა შეგვერჩია მხოლოდ 10 ახალგაზრდა. დაინტერესება იყო საკმაოდ დიდი. რისკ ფაქტორი რა თქმა უნდა იყო, რომ შესაძლოა არ დაინტერესებოდნენ, მაგრამ ჩვენ სწორედ მათი ინტერესიდან გამომდინარე გადაწყვეტეთ ამ პროექტის განხორციელება. როგორც მარიამ ახსოვდა, დაახლოებით 23-24 ადამიანი მოვიდა ჰაკათონზე, რომელსაც ჩაუტარდათ პატარა შესარჩევი დღე და რომელსაც ახალგაზრდებს, რომელსაც ჰქონდა ელემენტარული კომპიუტერთან მუშაობის უნარჩვები, რომლებსაც შემდგომში განავითარებდნენ, შევარჩიეთ ის 10 ახალგაზრდა, რომელსაც შემდგომში გაიარა ეს ტრეინინგ კურსი. ვინ იყვნენ ამ ტრეინინგ კურსის ლექტორები, მასწავლებლები, ვინც შესაბამისი განათლება და ცოდნა მისცა ამ ადამიანს? ისინი არიან გამოცდილი ინსტრუქტორები და პროგრამ დეველოპერები, რომლებიც მუშაობენ წამყვან დეველოპერ კომპანიაში, საფალო კომპანია. ლემონდუს წამყვანი დეველოპერები არიან და ასევე საქართველოს უნივერსიტეტის ლექტორები. რომლებიც დაგვეხმარნენ ამ კარგი გამოცდილება იქნებოდა. გაუზიარეს საკუთარი გამოცდილება. მომავალში დამოუკიდებლად გაგრძელდება ამ პროგრამის ავტორების მუშაობა თუ იქნება უკვე თანამშრომლობა სხვა კომპანიებთან? ჩვენთან ერთად გავაგრძელებთ მოცემულ აპლიკაციის დახვეწას, ისევე ლექტორებთან და ამ კურსის მონაწილეებთან ერთად, ხოლო დანარჩენ კურსებზე უკვე სამომავლოდ მოვიფიქრებთ. კი, ჩვენს რა თქმა უნდა, სვოტ ანალიზი უნდა გავაკეთოთ პროექტის, ვიმსჯელოთ, რა თქმა უნდა, იყო რაღაც პრობლემები, შეფერხებები, მაგრამ ჩვენ ეს არ გვეშინებს, ვიფიქრებთ ამ პრობლემების აღმოფხვაზე და პროგრამების ინკლუზიურ კურსის თუ სამომავლოდ შევთავაზებთ ჩვენ ბენეფიციარებზე, რა თქმა უნდა, იქნება გაუმჯობესებული. ეს აპლიკაციები დღეს უკვე ხელმისაწვდომია და თან ხელმისაწვდომია უფასოდ, ხო? კი, რა თქმა უნდა, ეს აპლიკაცია, რომელიც შეიქმნა უსინათლოებისთვის, რაც დაეხმარონ მათ საზოგადოებაში, ინკლუზიაში და თუნდ ლარის კუპიურის ამოცნობაში, იქ არის რა თქმა უნდა free, სრულიად ხელმისაწვდომი ყველასთვის, Play Store-ში და დაემატება ორ დღეში. მინდა რომ თვითონ ამ აპლიკაციის შესახებ მეტი მითხრათ, იმიტომ რომ ლარის კუპიურას აქვს უსინათლოებისათვის სპეციალური ნიშანი, რომელთაც საკითხვა შესაძლებელია. ანუ მისი საჭიროება, გამოყენების ფუნქციები მაინტერესებს. ამჟამად როგორ მუშაობს ეს აპლიკაცია? ანუ დახვეწას რადგან საჭიროებს, რამოდენიმე პატარა მცირე მინუსი აქვს. ანუ უნდა მოვათავსოთ მართკუთხედში კუპიურა, რაც უსინათლოებისათვის ჯერჯერობით
ცოტა მოუხერხებელი. ამიტომ ეს გვაქვს დასახვეცი. სხვა მხრივ როგორ ანუ ალგორითმი არის, რომელიც ამოიცნობს სფერთა გამის მეშვეობით, უკვე პროგრამაში არის ჩაწერილი არსებული კუპიურები და სურათის გადაღების შემდეგ უკვე ერთმანეთს ადარებს სფერთა გამას და მიახლოებული, რომელიც არის ყველაზე მეტად კოდით, იმას ახმოვანებს, რომ ეს არის აღნიშნული კუპიური. მარტივენაზე რო თქვას, როდესაც კამერას დავანახებ, თქვა 5 ლარს აუდიო გიდე, უსინათლო ეუბნება, რომ 5 ლარი. ნუ 10 ლარს რო დადესაც დავანახებ კამერას, ნუ აუდიო გიდე ეუბნება, ნუ 10 ლარი. მაგრამ უფრო ალგორითმული მეთოდია, როგორც პროგრამისტი. აი ამ გახმოვანების ნაწილზე მინდა ვიკითხო, გასულ წელს საქართველო იყო მეოთხე ქვეყანა, სადაც დიპლომატირების ამუშავება მოხდა. დღეს რა ეტაპზე არის ეს ამუშავა? როგორც ვთქვი, ამაშიც აქტიურად იყო სამინისტრო ჩართული. რამდენი თამაშის გახმოვანება მოხდა? იმიტომ რომ რაოდენობა საკმაოდ დიდია. ვიტყვი, რომ სპორტის ახალგაზრდობის საქმეთა სამინისტროს ინიციატივითა და მხარდაჭერით ახალგაზრდული ორგანიზაცია მომავალი იწყება დღეს, რომელიც მუშაობს უსინათლოთა საკითხებზე. დავიწყოთ ესეთი ერთობლივი პროექტი, რომელსაც ქვია ტიფლოკომენტირება, რაც გულისხმობს ფეხბურთის მატჩების გახმოვანება სპეციალურად უსინათლოებისთვის. თქვენ მართალი ბრძანეთ და ჩვენ გვიამაყება, რომ საქართველოს არის მეოთხე ქვეყანა, სადაც მსგავსი ტიფლოკომენტირება მოხდა ფეხბურთის მატჩიც. სტარტი აიღო ბრაზილიაში, შემდგომ განვითარდა პოლონეთი, უკრაინა და ჩვენ ვართ საქართველოს მეოთხე ქვეყანა, რაც გულისხმობს, რომ სპეციალური აპარატურის მეშვეობით, რომელიც მონტაჟდება სტადიონზე, იქნება დამატებითი სიხშირე FM 88 და 0. უსინათლოებს შეუძლიათ სტადიონზე დასწრება ამ სიხშირით თავის დამხმარე ტექნოლოგიით, ეს იქნება ტელეფონი, რადიო თუ ანუ ასე შემდგომ ამ სიხშირის დაჭერა და კომენტატორები სპეციალურად მათთვის ზედმიწევნით აღწერენ თუ რა ხდება მოედანზე. ვერცმოთ რომ უსინათლოები არ ჩამოუვარდებიან სხვა მხედველ ბალიშიკებს და ყოველთვის აქტიურად ბალიშიკობენ სტადიონზე უკვე ეს აღჭურვილობა ხელმისაწვდომია. აღჭურვილობა რაც შეეხება სპორტატული შესაბამისად ნებისმიერ სტადიონზე შეგვიძლია გავაკეთოთ მობილობა და აღჭურვილოთ იმ სტადიონის იმ კონკრეტული საჭიროებიდან გამომდინარე. რაც შეეხება თქვენ ახსენეთ სპორტსმენებს კიდევ ერთი მიზეზი აქვთ რომ უკეთესად ითამაშონ. დიახ, ნამდვილად, იმიტომ რომ მათ ბალიშიკობენ უსინათლო მაყურებლები. რაც შეეხება კიდევ ფეხბურთის მატჩებს, გამოხმაურება და ინტერესი იყო საკმაოდ დიდი. უსინათლოთა კავშირის დახმარებითაც არა მარტო თბილისის, არამედ რეგიონებიდანაც ჩამოყვავდა უსინათლოები. მარტო წელს, ანუ იანვრიდან მოყოლებული, უკვე 5 მატჩზე დაესწრო ჩვენი უსინათლო მეგობრები, რომლებიც არ დამჯდარან, ისე ბალიშიკობდნენ ჩვენს ფეხბურთის წარმომადგენლებს და გავაჟღერებ აქ ეს ექსკლუზიურად ინფორმაციას, რომ ჩვენ გვინდა რომ მსგავსი პრეცედენტი შევქმნათ რაგბიშიც. თვითონ ამ ორგანიზაციას მომავალი იწყება დღეს და სამინისტროს აქტიური მუშაობა აქ დაწყებული. ჩვენი სურვილი არის, რა თქმა უნდა, ძალიან დიდი, არის მზაობაც და სამომავლოდ იმედია, რომ ჩვენს უსინათლო მეგობრებს შევძლებთ, რომ რაგბის თამაშებზეც შევთავაზოთ დასწრება და დასწრება ისე, რომ ფეხბურთის მატჩი თუ ეს იქნება რაგბის მატჩი იყოს ადაპტირებული მათთვის. სპეციალური წარმატებას გისურვებთ ყველა იმ პროექტში, რომელიც ამ მიმართულებით დაგეგმილი გაქვთ, არა მხოლოდ ამ მიმართულებით, წარმატებას გისურვებთ თვითონ ამ ლარი ლიდერის განვითარების შემდეგ ეტაპებზე. დარწმუნებული რომ ყველაფერი არაჩვეულებრივად დასრულდება. ქრისტინა კაპანაძე სპორტის სამინისტროს შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირთა საზოგადოებაში ინკლუზიის პროგრამის ხელმძღვანელი და მარიამ ჯოგლიძე UG ლემონდოს ტრენინგ ცენტრის მენეჯერი გწნობდნენ საქმიან დილოში. ჩვენ ახლა მოკლე სარეკლამო პაუზაზე უნდა გავიდეთ და დაგებრუნდებით კიდევ ერთი საინტერესო თემით და სტუმრით.
რეკლამის შემდეგ დავბრუნდით პირდაპირ ეთერში TV პირველზე საქმიანი დილით და გვისმენთ ჩვენი პარტნიორი რადიოების ჰერეთის და თბილისის საშუალებით. ნავთობწარმოებელი კომპანია გალფი მომხმარებელს ევრო 5 სტანდარტის საწვავს. სულ მალე შესთავაზებს ამაზონ კომპანია თანამშრომლობას ავსტრიულ ნავთობ გიგანტ კომპანიას და ნოემბრისთან იწყებს და უნდა აღვნიშნოთ ის ფაქტიც, რომ კომპანიას ახალი სახე ჰყავს და ეს მსოფლიოში ცნობილი ქართველი კალათბურთელი ზაზა ფაჩულია. ამასთან დაკავშირებით Forbes-მა დაელოდოთ აუცილებლად. ეს ყველაფერი კი იმის გამო, რომ ხაზი გაისვას უფრო მეტად პროდუქციის მაღალ ხარისხს. გალფის ახალ სიმაღლეებზე, მოდით სიუჟეტი. სიმაღლეზე. დარწმუნებული ვარ ზაზა ან მინიმუმ მისი ოჯახის წევრები უყურებენ და ზაზას სიმაღლეზე და ესეც ქვია კიდეც რა გალფის ახალი სიმაღლე, იმიტომ რომ ზაზა ფაჩულიას პირველ კავერს ერქვა ახალი სიმაღლე და ეხლა არის გალფის ახალი სიმაღლე საბადო მშვიდობის. ჯერს დილამშვიდობის. დილამშვიდობის. სანამ საბა ჯიშიაშვილს წარმოადგენთ, მოდით სიუჟეტი ვნახოთ რა გალფის შესახებ. სიუჟეტი ვნახოთ. ნავთობწარმოებელი კომპანია გალფი. ნავთობწარმოებელი კომპანია გალფი მომხმარებელს ევრო 5 სტანდარტის საწვავს შესთავაზებს, რომლის მიწოდებასაც ავსტრიული ნავთობის კომპანია OMV უზრუნველყოფს. კომპანია გალფის ბენზინი და დიზელი რუმინეთიდან საქართველოში ტანკერით მოემართება. ამასთან დეტალურად მოწმდება საწვავის ხარისხი როგორც ტრანსპორტზე, ისე ფოთში არსებულ ტერმინალზეც. უკვე ამის შემდგომ გალფის საწვავის ხარისხის კონტროლი კიდევ რამდენიმე ეტაპად ხორციელდება. ჩვენი ტერმინალი დაპროექტებულია და აშენებულია API 650 სტანდარტის შესაბამისად, რაც ნიშნავს იმას, რომ რეზერვუარები აღჭურვილია შიდა მცურავი სახურავით. სრულად მილსადენები სეგრეგირებულია იმისათვის, რომ მომემსახუროთ სხვადასხვა ტიპის პროდუქტებს და შესაბამისად არ დაზიანდეს ხარისხი პროდუქტის. ტერმინალი ძალიან დიდ ყურადღებას უთმობს გარემოს დაცვას და შიდა მცურავი სახურავები უზრუნველყოფს ნაკლებ ემისიებს და მავნითიერებების გაფრქვევებს ატმოსფეროში. საწვავის მაღალ ხარისხზე გოგირდის შემცველობა მეტყველებს. რაც უფრო ნაკლებია გოგირდი, მით უფრო უვნებელია გამონაბოლქვი გარემოსთვის. სწორედ აღნიშნული მახასიათებლებისთვის ხაზის გასასმელად კომპანია პირველად აქვეყნებს ბენზინისა და დიზელის ხარისხობრივ მახასიათებლებს, რომლებიც რაოდენობრივად საერთაშორისო კვლევის კომპანია SGS-მა დათვალა. აღნიშნული ლაბორატორია მსოფლიოს 10 საუკეთესო ლაბორატორიათა რიცხვშია. კვლევაში ნათლად ჩანს, რომ ევრო 5-ისა და ევრო 4 სტანდარტის ბენზინის შემთხვევაში გოგირდის მაქსიმალური შემცველობა 10 და 50 ერთეულია. გალფის საწვავის შემთხვევაში კი ხარისხობრივი მაჩვენებელი მხოლოდ 4.7-ია. ანალოგიურად დიზელის შემთხვევაშიც კომპანიის მაჩვენებელი აღნიშნულ სტანდარტებს მაქსიმალურად შეესაბამება. მომხმარებლამდე საწვავის მიტანის ეტაპებს ჩვენი ხარისხის დეპარტამენტი და ასევე ჩვენი პარტნიორი ორგანიზაციები მრავალ ეტაპზე იცავენ, დაწყებული თვითონ იმ გეიმით, რომელიც მოდის ჩვენს ქვეყანაში, შემდეგ ნავთობ ტერმინალებით, ასევე ვაგონებით, ბენზინმზიდებით თუ თვითონ სადგურებზე ხარისხის შემოწმების კუთხით. ხარისხი ძალიან მნიშვნელოვანია როგორც ჩვენი ქვეყნის ეკოლოგიისთვის და ჩვენი ქვეყნისთვის, ასევე თითოეული მომხმარებლის ავტომობილისთვის, რომ ავტომობილი იყოს უფრო მდგრადი. გალფისთვის მთავარი პრიორიტეტი საწვავის მაღალი ხარისხია. კომპანიის აღნიშნულ სტრატეგიას მსოფლიოში აღიარებული სპორტსმენი ზაზა ფაჩულიაც უჭერს მხარს. გალფის სახე კალათბურთელი ზაზა ფაჩულია იქნება. ამასთან აღსანიშნია ის ფაქტიც, რომ თანამშრომლობა ხელს შეუწყობს ზაზას საკალათბურთო აკადემიის განვითარებას და კიდევ უფრო გაძლიერებას. როგორც კომპანია აანონსებს, წლის განმავლობაში ამ მხრივ მრავალი აქტივობაა დაგეგმილი. გადაწყდა, რომ ზაზა ფაჩულია უხელმძღვანელებს და მხარში ჩაუდგება გალფის ხარისხის კამპანიას ევრო 5-ის ახალი საწვავის, რომელიც ჩვენს ქსელში უკვე ყველა შეუძლია რომ შეიძინოს. ჩვენი თანამშრომლობა ამით არ შემოიფარგლება, ზაზა ფაჩულია და გალფი გეგმავენ რომ მხარში დაუდგნენ და განავითარონ საქართველოში კალათბურთის შესაძლებლობები, დაეხმარონ იმ ბავშვებს, რომლებსაც აქვთ სურვილი მონაცემები და ნიჭი, რომ ჩაერთონ კალათბურთში და მიყვნენ ამ გზას. ნავთობწარმოებელი კომპანია ევრო 5 სტანდარტის საწვავის შემოღებასთან ერთად იწყებს აქციას სახელწოდებით გადმოდი გალფზე, რომლის ფარგლებშიც ყოველი მომხმარებელი, რომელიც გალფის კლუბის წევრი გახდება, საჩუქრად მიიღებს 10 ლარის საწვავს. გალფისთვის მთავარი მაღალი ხარისხის პროდუქციის წარმოებაა, სწორედ ესაა სტრატეგია, რომლის მეშვეობითაც კომპანია ბაზარზე დიფერენცირებასა და პოზიციონირებას ახერხებს.
კიდევ ერთხელ წარვადგენ ახლა ჩვენს თუმა. შენ გავსე გადმოსვლა არ გჭირდება. ხო, მე არ გჭირდება გავსე გადმოსვლა, თანაც უკვე რამდენიმე წელია. ალბათანებო და ბატონო, ჩვეულებრივი ომი მიდიოდა ახლა, საბაზდან. არა, მე 3 წელია მაქვს უკვე ეს ბარათი, აი რა ბარათებზე იქნება საუბარი, კიდევ ერთხელ ანნა ლაპიაშვილი წარადგენს ჩვენს თუმას. ინფორმაცია რომელიც მე რეკლამის დროს გამოვიყენე შეძლებობა და მივიღე, ხა მაყურებელთან გავიზიაროთ, ახალ ბარათებს წარადგენს გალფი, რომელიც ბევრ განსხვავებულ შეცდომებას მისცემს მომხმარებელს, ვისაც არ გაქვთ, შეგიძლიათ ამ ახალ განახლებულ ბარათს მიმართოთ და ეს ბარათი არ არის პრინციპში ის თავი განსხვავებული, რომელიც ამ შემთხვევაში Euro 5 სტანდარტს განაპირობებს, სხვა ბევრი კომპონენტი არის, სიუჟეტში ნაწილი მოვისმინეთ. ბარათთან ერთად რას იძლევა გალფი? ის ახალი სიმაღლე მინდა რომ გავიგოთ თქვენგან რა არის, რომელსაც უკვე ზაზაფაჩულია წარმოადგენს. რომ დავიწყო ესე იგი გალფის თავარი პრიორიტეტი არის ხარისხი. გვინდა რომ მომხმარებლამდე მივიდეს ყველაზე ხარისხიანი საწვავი, რაც შეიძლება შემოვიდეს საქართველოში. ამისთვის პარტნიორიც ახალი ყავს, ეს არის როგორც სიუჟეტში აღინიშნა ავსტრიული ნავთობგიგანტი OMV, რომელიც ევროპაში არის ერთ-ერთი ლიდერი. ცოტა მეტი ვთქვათ რა, იმიტომ მე ეგენა მეკავებოდა, მაგრამ დილით ეგ ვერ მოვასწარი. ფაქტიურად ერთ-ერთ ლიდერთან აქვს საქმე. შეიძლება ითქვას სოფლიო მასშტაბითაც. არა საბა. 1956 წელს არის ეს კომპანია დაფუძნებული. არის აი განმასხვავებელი, აი რაც ჩვენ გვინდა რომ ვიყოთ ქართულ ბაზარზე, ზუსტად ის არის OMV ევროპულ ბაზარზე. ეს არის განსხვავებული მომსახურება და ხარისხი, უფრო მაღალი ვიდრე ჰქონდათ კონკურენტებს. და მათ ამით დაიჭირეს მომხმარებლის კეთილგანწყობა, მომხმარებლის სიყვარული და მომხმარებლის ლოიალურობა. ანუ ჩვენც ვეცადეთ ახლა ვისთან გაგვეკეთებინა ასოცირება, აღმოაჩინეთ რომ მათ ძალიან კარგი გადამამუშავებელი ქარხანა აქვს იმ რეგიონში, რომელიც შავი ზღვის აკვატორიას ემსახურება და ჩვენი პარტნიორების მეშვეობით დავკავშირდით და გახდა ჩვენი საწვავის მომწოდებელი. როდიდან ზუსტი თარიღი? ზუსტი თარიღი უკვე ჩათვალეთ რომ გალფის ქსელში ამ წუთას რომელიც საწვავი არის. დიახ. რაც ყველაზე მთავარი აი პროცესიც რომელიც აღინიშნა, ერთი რას ყიდულობ და მეორეა რას მიაწვდის საბოლოო ჯამში, იმიტომ რომ საწვავი ცოტა ქიმიაში ვინც ერკვევა და დეტალებში ვინც ერკვევა, ეს სპეციფიური პროდუქტია, მისი გადაადგილება, შენახვა, მოვლა არის საკმაოდ შრომატევად საქმესთან დაკავშირებით. ძალიან ბევრი ადამიანი ჩვენთან დასაქმებულია მხოლოდ იმისთვის, რომ მივიდეს ხარისხიანი საწვავი მომხმარებლამდე, მომხმარებლის ავტომობილამდე, ასე ვთქვათ. და ყიდულობთ ხარისხიანს და მიგვაქვს ხარისხიანად. ეგ არის ჩვენი ერთ-ერთი ესეთი განმასხვავებელი, რომელიც გვინდა რომ მომხმარებელს დღევანდელ 2017 წელს განსხვავებულად შევთავაზოთ. რაც შეეხება ხარისხის თემას ჯერ ვერ იმასვისავ ვერ შევი. არ გადავდივარ. არა, კარგი დაასრულე. ხარისხთან დაკავშირებით კიდევ რაც გავაკეთეთ, პარტნიორობა უფრო მაღალ ეტაპზე გადავიყვანეთ SGS-თან, რომელიც არის შვეიცარიელები, მსოფლიოში წამყვანი ლაბორატორიული კომპანია, რომელსაც აქვს როგორც შემოწმების, ასევე სერტიფიცირების მრავალი პროფილი აქვს. მათი დასკვნა ფაქტიურად ვალიდაციას სხვადასხვა კვლევებით, ტოპ-10-ში შედის მსოფლიოში. ისინიც მე-19 საუკუნეში არიან დაფუძნებულები და ამ პერიოდის განმავლობაში ძალიან დიდხანს აკეთებენ იმ საქმეს, რაც რეალურად ჭირდება გარემოს და ანუ SGS-ის ჩართულობაც, საბა? დიახ, SGS-ი ჩვენს პრეზენტაციაზე SGS-მა ჩაატარა სადგურიდან აღებული, რაც მე თავიდან ვთქვი, არა ის რაც გემით შემოვიდა, არამედ სადგური, რაც მიდის მომხმარებლამდე. სადგურიდან აღებული ნიმუშები და ეს ნიმუშები შეესაბამება იმ სტანდარტს, რა სტანდარტის დანერგვა გვინდა ჩვენ საქართველოში უკვე სტაბილურად. შეიძლება იყო რაღაც დელობები, შეიძლება იყო რაღაცა გამონათებები, მაგრამ ჩვენ გვინდა რომ ეს იყოს მინიმალური ზღვარი, რომლის ქვემოთაც გალფი ხო არ წავა და გვინდა კონკურენტებსაც მივცეთ ეს გამოწვევა, რომ აი ეგ იყო ჩემი მთავარი თემა, რომ ეს არის გამოწვევა, ეს არის მაზანდის აწევა. რაზეც დღეს დილის 8 საათზე ვიდრე თქვენი მოსვლა და ვაანონსი აქ საუბრობდი. ზაზაფაჩულია სიმაღლემდე ასვლის გარდა ის გამოვლინება, ის რეალურად რაზეც ახლა გალფი საუბრობს, ეს
გამოწვევა ეს ჩვენს ენაზე და საინტერესოა ის პროცესები, რაც აქედან გამომდინარე წავა ბაზარზე. ეს გამოწვევა ფაქტია, რომ გალფმა უკვე გააკეთა. ეს ესე ითარგმნება, ამდენად სწორად გავიგე და ვცდილობ იგივე გადავცე ახლა მაყურებელს. დიახ, ეგრეა. ანუ OMV-ის შვეიცარლების ჩართულობიდან გამომდინარე, ფაქტია ეს ნიშნავს უკვე იმას, რომ სწორება აქედან თავიდან ბოლომდე არის ტიპიურად ახალ ხარისხზე და DCFTA-სთან და ევროკავშირთან დაახლოებიდან გამომდინარე, საბა რამდენად არის ეს ყველაფერი დამაჩქარებელი საიმისოდ, იმიტომ რომ ადრე თუ გვიან ჩვენ ევრო 5-ზე სავალდებულოდ მოგვიწევდა გადასვლა. იცით რა არის 2009 წლიდან ევროპა მოიხმარს ევრო 5-ს, იმ სტანდარტს, რასაც დღეს გალფი თავაზობს თავის მომხმარებელს. ეს იმის მანიშნებელია, რომ ჩვენი იგივე რაც თქვენ აღნიშნეთ, ახალ ეტაპზე გადასვლა ევროკავშირთან ურთიერთობის უკვე უახლოეს პერიოდში ისედაც მოთხოვდა ქვეყანას, რომ შეეთავაზებინა გარემოსთვის, მარტო მომხმარებლებისთვის არა, ზოგადად ეკოლოგიისთვის და გარემოსთვის ის საწვავის ხარისხი, რაც მნიშვნელოვანია, რომ ნაკლები დაზიანება, ნაკლები მავნე ნივთიერებების გავხვევა მოხდეს ჰაერში და ჩვენ დავიწყეთ ის იგივე ევროპულ კომპანიასთან, იგივე ევროპულ ლაბორატორიასთან და სხვათა შორის ჩვენი ხარისხის მართვის პროცესებიც ასოცირდება იმ კომპანიების პროცესებთან, რომლებიც წარმატებულები არიან ევროპაში. ეს თითოეულ მაგალითად ერთ-ერთ მაგალითს მოგიყვანთ, რომ ბენზინის და დიზელის საწვავების განაწილება ავტოგასამართ სადგურებზე ხდება სხვადასხვა ბენზინმზიდებით. ანუ რომ მცირეოდენი შერევაც კი არ მოხდეს და მცირეოდენი შერევა იწვევს უბრალოდ ხარისხის დეგრადაციას, ასე ვთქვათ რა. ამიტომ ესე იგი SGS-ი ზაზას ჩართულობა, ზაზასთან ერთად ჩვენ ბევრი გეგმა გვაქვს, ძალიან ისეთი საინტერესო გეგმები გვაქვს, ზაზა გახდა ჩვენი პარტნიორი. ნამდვილად საამაყო ქართველი და საამაყო ადამიანი უკვე მინდა რომ გავაზიარო ერთი პატარა ფრაზა. ჩვენ გვაერთიანებს ენერგია, ეს არის გალფის და ზაზას ერთიანობის. ამით ხო დანარჩენს აუცილებლად წაიკითხავ და მოგიყვება. იმდენია ხვალიდან უკვე Forbes-იდან გამომდინარე გალფზე, ზაზაფაჩულიაზე სასაუბრო რომ არა, სიმართლე გითხრა ხა საბადან გამომდინარე მე მაინც რაც დილით გითხარი რა როაზე რა. მაინც ძირითადად ჩემ ტვინში ტრიალებს ის ახალი ხარისხი, რომელიც ჯერ სავალდებულო არ არის, რაზეც მე გული მწყდება ატონსაბა საქართველოში, იმიტომ რომ მგონია რომ ნელ-ნელა და კარგი იქნება თუ სახელმწიფო დაანონსებს, როდის იქნება ეს ყველაფერი უკვე სავალდებულო. მათ შორის თქვენი კონკურენტებიც მომემზადონ იმისთვის, რისთვისაც გალფი დღეს უკვე მზად არის. მაგრამ მოდი ახლა გადავიდეთ თვითონ უშუალოდ მომხმარებლებზე, რომელთაც ორ რაღაცაზე გადავიდეთ. ერთი გავაერთიანოთ, რომ იქიდან გამომდინარე რომ რაღაც კატეგორიის ადამიანებს უჭირთ იმის დაჯერება, რომ ნამდვილად კარგი ხარისხია გალფში, ჩვენ თავაზობთ ესეთ აქციას. მათთვის, ვინც ჯერ არ არიან გალფ კლუბის წევრები და თავაზობთ, რომ გაწევრიანდნენ და თუ კი ისინი გაწევრიანდებიან, გადმოდი გალფზე არის ესეთი აქცია და ისინი მიიღებენ დამატებით რაღაცა ისეთ ბენეფიტებს, რომლებიც ჩვენი აქციის პირობებში მათთვის დარწმუნებული ვარ ძალიან ესეთი იქნება რა მიმზიდველიც და საჭიროც. გადმოდი გალფზე ფარგლებში არის გალფ კლუბის ახალი წევრობის მოწოდება, ხო? გალფ კლუბის თვის არის საჭირო ეს ბარათი. მხოლოდ და მხოლოდ საჭიროა რომ აიღოს ადამიანმა ეს ბარათი. ამ ბარათის აღებაც უმარტივესი პროცესია, ეს არის შეიძლება ონლაინ, დავიწყოთ უკვე ონლაინ, ადამიანი ჩვენი ვებგვერდის მეშვეობით ონლაინ ავსებს აპლიკაციას, რომელიც არ არის რაღაცა გრანდიოზული, აგზავნის შესაბამის დეპარტამენტში, იგზავნება ეს ავტომატურად და უკვე ხვდება მას ავტოგასამართ სადგურზე ეს ბარათი. ასევე არის შესაძლებელი მომხმარებელმა იყოს 24 საათის განმავლობაში ჩვენს მაღაზიებში, 45 მაღაზია გვაქვს საქართველოს მასშტაბით და ესეც ერთ-ერთი სერვისი, რომელსაც სხვა ეთერში ვისაუბრებ. და ასევე შეუძლია აიღოს ბენზინგასამართ სადგურებზე უშუალოდ, ოღონდ სამუშაო დღეებში, რადგან მენეჯერი ასრულებს უკვე ამ პროცესს და მაინც მაღაზიებში უფრო ესეთ კომფორტულად შეიძლება ამის აღება. თუ კი ადამიანი მივა და აიღებს ბარათს, მას ექნება მოდი ასე ვთქვათ 4 სახის უპირატესობა და პრივილეგია. გალფ კლუბის წევრობა ჩვენ თავაზობთ, რომ არის პრივილეგია. პირველი არის, რომ აქციებში მონაწილეობა, იმიტომ რომ ეხლა მაგალითად ეს აქცია და სხვა ჩვენ გალფი ძალიან როგორც იცით, გალფს ხშირად აქვს როგორც გათამაშებები, ასევე საჩუქრები, ასევე დამატებითი ისეთი
მნიშვნელოვანი შეთავაზებები, რომლებიც დაკავშირებულია საწვავის ჩასხმასთან და გაუქმების წევრობასთან. მეორე არის ქულების დაგროვება, რომელიც შეიძლება ადამიანმა დააგროვოს, შეიძლება ზოგი წლის განმავლობაში აგროვებს, ზოგი ხშირად მოიხმარს. ქულების გახარჯვა ხდება ასევე მაღაზიებში. უგადად გროვდება ეს ქულები თუ განულებაა რაღაც დროით? არის რაღაცა ის პარამეტრები, რომელიც უნდა შესრულდეს. მაგალითად, აქტიური უნდა იყოს ბარათი 6 თვის განმავლობაში და ასე შემდეგ. ქულების განახდება ხდება მაღაზიებში, უკვე დავიწყეთ, რომ ქულების განახდება ხდება კომუნალურების გადასახდელად, სიტი პარკის გადასახდელად, ჯარიმების გადასახდელად, მობილურის შესავსებად. ეხლა იწყება უკვე უფრო გაშლილი თემა პარტნიორ ორგანიზაციებთან ხდება ამ ქულების გამოყენება. დავიწყებთ ამას ანონსი წინასწარ. მესამე მნიშვნელოვანი პარამეტრი არის, რომ ხდება ფასდაკლებები, ქონია კონკრეტულ საწვავის 15 თეთრამდე ფასდაკლებაც, ქონია 10 თეთრამდე ფასდაკლება, ანუ სხვადასხვა პერიოდში სხვადასხვა წამახალისებელი ფასდაკლებებია და მეოთხე, რაც ჩემთვის არანაკლებ მნიშვნელოვანია, არის რომ ბარათის მფლობელს შესაძლებლობა აქვს აკონტროლოს სრულად თითოეულის ჩასხმა, რომელსაც იგი ასრულებს თუნდაც 6 თვის წინანდელიდან მოყოლებული დღემდე. ვები აპლიკაცია ყველაფერი, ხო? ვები აპლიკაცია ორივე, ავტორიზაცია უმარტივესი, აპლიკაცია ძალიან პირადი ნომერი, ხო? პირადი ნომერი, ბარათის ნომერი საჭიროა და ეგ არის. ჩასხმას ძალიან ისეთი ჩასხმის ისტორია ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს და რატო? ხშირად არის და ყოფილა ქართულ ბაზარზე იმის პრობლემა, რომ მომხმარებლები არ იყო დარწმუნებული, აი რამდენი ჩამის ხეს, სწორად ჩამის ხეს, ნამდვილად მივიღე ეს ლიტრაჟი თუ არა და ბარათის აპლიკაცია და ვები ეს ისტორია იძლევა დეტალურ იმ ინფორმაციას, თუ მას უნდა დარწმუნება იმაში, რომ ნამდვილად სწორი რაოდენობა მიიღო საწვავის, იქ რაც არის მითითებული, ის არის რეალურად რაც მან მიიღო. ჩვენი სისტემა, ავტომატიზაცია და სისტემა იძლევა იმის შესაძლებლობას აკონტროლოს მომხმარებელმა სრულად თითოეული ჩასხმა. ასევე ბიუჯეტირებისთვისაც ძალიან მნიშვნელოვანია. კორპორატიულ კლიენტებზე მაგისთვის იდეალურია საკონტროლებლად და კორპორატიულზე სხვა არ მე ეს რიტეილისტის აი გარი გამონასხავებელი. ხო, მართალია, რიტეილისტვის ადამიანი, რომელიც ხარჯების კონტროლის კუთხით ძალიანად უკვე ნახულობს, რამდენი უნდა, რამდენი საწვავი ჭირდება. დაგეგმავს უკვე ზოგის ხასაკან სხვა ჩამისხის საწვავი და შეუძლია ან ჩაისხის საწვავი. საბაჯი ჟიაშვილი აი ესე კალფის საოპერაციო დირექტორი ვსტუმრობდა დღეს საქმიან დილაში. მე მაქვს დასაბუთებული ეჭვი რომ ამ თემაზე ჩვენ მხოლოდ საუბარი დავიწყეთ გულისხმობ ხარისხზე. ევრო 5-ის ხარისხზე და მგონია რომ ძალიან ბევრ თემაზე კალფის სხვა წარმომადგენლებთანაც გავამოწმოთ საუბარს, თუმცა საბას ყოველთვის მეპატიჟებით და მოხარული ვიქნებით ვიხილოთ საქმიანი. დიდი მადლობა, წარმატებებს გისურვებთ. ძალიან მადლობა თქვენ. მნიშვნელოვანი ფორმატია ეს ფორმატი ჩვენი ქვეყნის განვითარებისთვის, ყველაფრისთვის, პარტნიორობისთვის და ეს კარგი საქმისთვის თქვენი მომხმარებლების. მე მგონი ჯობს რომ უკვე ბარემ საბასთან ერთად დავასრულოთ ეს გადაცემა, იმიტომ რომ უკვე იწყება ქალების ნარატივი 15 წუთში. გვანცალაღიძე შემოგიერთდებათ ქალების ნარატივი და არ დაგავიწყდეთ თუ გსურთ მთელი დღის განმავლობაში იყოთ საქმის კურსში ბიზნესში და ეკონომიკაში მიმდინარე მოვლენებისა 3 საათზე და საღამოს 11-ის ნახევარზე ბექაბაძის გადაცთან ერთად საქმის კურსი ყველაფერი დანარჩენი bm.g ჩვენ ვებგვერდზე გვიყურებთ TV პირველზე ვისმენთ რადიო ჰერეთის და რადიო თბილისის საშუალებით. ხვალ დილის 8 საათზე კვლავ ერთად ვართ საქმიანი დილით.